მოგესალმებით არჩევნების ბოლო კვირას ბიძინა ივანიშვილი უჩვეულოდ გააქტიურდა. ხვალ მისი კიდევ ერთი ინტერვიუა დაგეგმილი ამჯერად ყოფილი უკაცრავ ამჯერად პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარე ინტერვიუზე იწევს მაესტროს ობიექტივს პალიტრა ნიუს კავკასიას და იბერიას და მათ ჟურნალისტებს. არჩევნებამდე ბოლო რეაქციით ვართ ეთერში, გვიყურებს TV პირველის მაყურებელი და გვისმენს რადიო მაესტროს მსმენელი FM-ზე 94.7. არავით არის ფოთვის მსგავსი არის მის იმ დონისა რაც ხდება საზოგადოებაში. ვინ რა გაიგო ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუდან? მოგეკვლევენ და გეტილინებონ პარტიის პოზიციას პარტიისცენ. რა შემატებს ივანიშვილის გააქტიურება ქართული ოცნების მხარდაჭერილ საპრეზიდენტო კანდიდატს? აჩვენეთ კიდევ ერთი რამოზე. სად არის წყალიაუში? წყალს ჩას. ესეც არის ბეტონის ფასი მე ძალიან კარგად ვიცი. რა გითხრა ყოფილმა პრემიერმა ბოლო დროს გახმაურებულ საქმეებზე, სკანდალურ ჩანაწერებზე, მირზა სუბელიანზე, ოთარ ფარცხალაძეზე, სალომე ზურაბიშვილზე, მაღალჩინოსნების ძვირად ღირებულ სახლებზე, უკიდურეს გაჭირვებაში მყოფ მოსახლეობაზე. ესე რატომ გეძვირფასებათ ბატონი ფარცხალაძე? რატო უნდა დაისაჯოს ფარცხალაძე, რა საქმე ვიცით რომ ის უნდა დაისაჯოს? რატომ მიიჩნევს ექს-პრემიერი ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ტელეკომპანია რუსთავიორს, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს ცენტრალურ თემად იქცა და რას უპირებს ოპოზიციურ ტელეარხს? ცდილობას არ დავაკლებთ, რომ რუსთავიორში განსხვავებული აზრი შევიდეს. თუ ამაზე არ წამოვლინდა ჩვენ მეთოდიკას საზოგადოებას ვაჩვენებთ კარგად? არა. გააზრებული აქვს თუ არა მმართველ გუნდს მოსახლეობის რეალური პრობლემები? ყველას შურს დღევანდელი საქართველოს მდგომარეობის, ვისაც მე ვიცნობ მაღალი რანგის პოლიტიკოსების, სულ ყველა ნახევრად ხუმრობით, ნახევრად შურით და შექებით ამბობენ რომ როგორ ახერხებთ. რატომ აღარ ახსოვს ქართული ოცნების თავმჯდომარეს პირადი ცხოვრების ფარული ჩანაწერები, რომელმაც არც თუ ისე დიდი ხნის წინ მთელი ქვეყანა შოკში ჩაგვაგდო და რომლის საშუალებითაც პოლიტიკოსებთან ერთად ჟურნალისტებსაც გვაშანტაჟებდნენ. პირადი ცხოვრების ამსახველი ფარული ვიდეო ჩანაწერები აღარ გახსოვთ ბატონ ბიძინა? 2016 წელს? 2016 წელს. ვერ ვიხსენებ, ვიფიცებით, ვერ ვიხსენებ. ვიზე გავცელდა. შვილებს ვიფიცებ, უპეგულოცობდე და რამეს ვალავდი ახლა. ვერ ვიხსენებ, რაზეა საუბარი. დღეს რეაქციაში იკრიბება სამოქალაქო საზოგადოება, არასამთავრობოები, ჟურნალისტები, მედია ექსპერტები, დისკუსია ბიძინა ივანიშვილის მთავარი გზავნილების შესახებ. რა გითხრა პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ და რას ნიშნავს ის ყველაფერი, რაც გითხრა? მაქსიმუმ 1 წელიწადში. თქვენ საზოგადოებაში ყველას თავის სახელი ერქმება და ყველას თავისი ადგილი ექნება. ეხა Facebook-ს დავხედე ჩვენს გვერდს და ვიღაცა მოცებ მოაწერა, შენ რატომ არ მიხვედი ივანიშვილთან შეგეშინდა კითხვებისო და რადგან არის ისევ ეს კითხვები ამანოს ბარემ მოვაყოლებ მე. გადაცემა მქონდა და მიმაჩნია რომ ჟურნალისტი არის ვალდებული რომ მაყურებლის წინაშე წარსდგეს ზუსტად იმ დროს, როდესაც მას აქვს ტრადიციულად გადაცემა და არ ჩააგდოს ეს გადაცემა. ასე რომ თუ არ არის მისაღები, ეს ჩემი პასუხი, რა ვქნა, ამის მეტი მე არგუმენტი არ მაქვს. მე უნდა ვყოფილიყავი პირდაპირ ეთერში და ვფიქრობ რომ ტელეკომპანია პირველი ძალიან ღირსეულად წარმოადგინა იმ პრესკონფერენციაზე დიანა ტრაპაიძე. მაშასე დავიწყოთ რატომ გააქტიურდა ქართული ოცნების თავმჯდომარე არჩევნების ბოლო კვირაში, რა გავიგეთ და რა ვერ გავიგეთ მისი ინტერვიუ და რომელსაც ტელეკომპანია პირველის, რუსთავიორის და იმედის ტელეწამყვანები ესწრებოდნენ. რამდენად გააზრებული აქვთ მმართველ გუნდში მოსახლეობის რეალური პრობლემები და რატომ მიიჩნევს ბიძინა ივანიშვილი ქვეყნის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად ტელეკომპანია რუსთავიორს, რომელსაც მთელი ინტერვიუს მიმდინარეობისას ყველაზე ხშირად ახსენებდა. დღეს რომ გამორთო რუსთავიორი ქვეყანაში აღმავლობის და აღმშენებლობის მეც ვერაფერს ნახავ. ეს ივანიშვილის სიტყვებია. რას ფიქრობს სამოქალაქო სექტორი ბიძინა ივანიშვილის განცხადებებზე? მე მივესალმები ჩვენ სტუმრებს. ძალიან საინტერესო დისკუსია გვექნება ალბათ. მიხეილ ბენიძე, სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების თავმჯდომარე, ლიკა ბასილაია შავგულიძე, საინფორმაციო პორტალ ევროპას საქართველოსთვის დამფუძნებელი, ნინია კაკაბაძე, მედია ექსპერტი და სამეთვალყურეო საბჭოს წევრი, საზოგადოებრივი მაუწყებლის ლევან ნატროშვილი, საერთაშორისო
საინტერესო გამჭვირვალობას საქართველოს პროგრამების მენეჯერი ნინო ჯანგირაშვილი, ტელეკომპანია კავკასიის დირექტორი სალომე უგულავა, ჟურნალისტი ტაბულა, ვაკა გორგილაძე, სოციოლოგი, ვახტანგ ჭარაია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ანალიზისა და პროგნოზირების ცენტრის დირექტორი, გია აბაშიძე, ანალიტიკოსი და ასევე გია გაბრიჭიძე, ჟურნალისტი. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. მოდით პირველ შეკითხვას დაუსვამთ თქვენის ნებართვით ნინო ჯანგირაშვილს, ვინაიდან მეწე გამთქვი, რომ ხვალ არის დაგეგმილი ბიძინა ივანიშვილთან მორიგი ინტერვიუ, რომელზეც მიწვეული ხართ მაესტროსთან, პალიტრანიუსთან, ობიექტივთან და ტელეკომპანია იბერიასთან ერთად, ასევე თქვენს ტელეკომპანია კავკასია. მე რამდენადაც ვიცი, თქვენ უარი თქვით, მიხვიდეთ ამ ინტერვიუზე და მითხარით რატომ. კი ბატონო, ჩვენ გავავრცელეთ გუშინ განცხადება, რომელშიც თქვით, რომ ვერ გავიგეთ ფორმატი, ეს რა ფორმატია. არსებობს პრესკონფერენციის ფორმატი, როდესაც მას ესწრება ყველა დაინტერესებული ჟურნალისტი, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა, ყველა, ძალიან ისეთი ტერმინია შეიძლება ყველა ვერასოდეს ვერ მოიწიო და არსებობს გადაცემის ფორმატი. ის რაც ივანიშვილმა შემოგთავაზა თუნდაც 23-ში თქვენ შემოგთავაზat და თუნდაც რასაც ჩვენ გვთავაზობს ხვალისთვის ის არც გადაცემაა და არც პრესკონფერენცია, ხვდებით? ანუ პრესკონფერენციაზე დასვავ კითხვას იქ იცი რა ფორმატში ხარ მისული, ვთქვათ, მაქსიმუმ 2 კითხვის საშუალება გაქვს და იცი რაზე გათვალო შენ ეს ყველაფერი. როდესაც შენ გიწევენ გაუგებარ ფორმატში, რომელიც არც ინტერვიუა, არის კომბინირებული გადაცემა, მოკლედ სხვადასხვა არხის თოქ-შოუების წამყვანებთან ერთად, ასეთ შემთხვევაში მე ვერ ხვდები რატო უნდა ამირჩიოს ბიძინა ივანიშვილმა, ვინ უნდა იყოს ჩემი თანაწამყვანი კონკრეტულ გადაცემაში. მე მინდა იქნება რომ მე თვითონ ავარჩიო. გარდა ამისა, ასეთ შემთხვევაში იკარგება აბსოლუტურად ინტერვიუს ფორმატი. იცი შენ ძალიან გამოცდილი ჟურნალისტი ხარ და ინტერვიუს თავისი წაყვანის ტექნიკა აქვს, თავისი სტილი აქვს, თავისი დინამიკა აქვს, თავისი ლოგიკა აქვს და თუმცა იძლევა იმის საშუალებას, რომ დასვა ის კითხვა, თუნდაც მსგავსი ტიპის ფორმატში, რაც იცით რა არის, მე არ ვარ არც პოლიტიკური მოთამაშე, არც გლადიატორი, მე ვარ ჟურნალისტი. ხანდახან გავდივარ ჩემი სამოქალაქო პოზიციიდან გამომდინარე, ჩემს პოზიციებს ღიად გამოხატავ, მაგრამ გადაცემის წაყვანის დროს მე ვარ ჟურნალისტი. თუ ივანიშვილი მეპატიჟება გადაცემაში, მაშინ მინიმუმ უნდა შემითანხმონ ფორმატი, ხო? როდესაც უბრალოდ გაუგებარ ფორმატში გეპატიჟებიან, იმხელა პატივსაც არ გდებენ, რომ აგიხსნან რა არის, რათან მიმდევრობა, რა რიგითობა, ან მოდერატორი ვინ არის, ან რამდენი კითხვის უფლება გაქვს. ასეთ შემთხვევაში მე არ ვაპირებ რაღაც გაუგებრობა აღმოჩენას ინგა და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ანუ მე რისი თქმა მინდა, აი დავასრულებ ამ ინტერვიუს ნაწილს, ერთ მაგალითს მოვიყვან, აი ფარცხალაძესთან დაკავშირებით, ჩვენ ნახეთ ხო რა აურზაური მოყვა ამ კითხვებს და პასუხებს და იცი როგორ რაღაც არის ხო ფარცხალაძესთან დაკავშირებით მე მაგალითად რომ დავსვა რამდენიმე არსებითი კითხვა, პირველ რიგში მე მჭირდება ივანიშვილის პასუხი, ვინ არის მისთვის ფარცხალაძე? გავანებოთ თავი რას ამბობს რუსთავიორი თქვენ ჩვენ მისი ვერსია უნდა მოვისმინო. ანუ პირველი კითხვა ეს უნდა იყოს. მოდი თქვენ გითხარით, ვინ არის ფარცხალაძე? რა ინტენსივობით გაქვთ ურთიერთობა? რა კავშირი, რა გავლენა აქვს საერთოდ? რამე დავალება ხომ არ მიგიციათოდეს? ანუ რა ურთიერთობა გაქვთ? თქვენ გითხარით თქვენი ვერსია და აქედან გამომდინარე მე ხდება მე კითხვები. მე რომ ამ კითხვას დავსვავ, გამომლანძღავს. მე აღმოჩნდება რომ ჩემი დრო წავიდა უკვე სხვისი დრო მოვიდა, ხვდებით და ანუ ჩემი რეპუტაციაც საფრთხის ქვეშ დგება. ასეთ შემთხვევაში ჩემი როგორც პროფესიონალის იმიჯით საფრთხის ქვეშ დგება, თქვენ ძალიან კარგად გამიგებთ, ხო? რა თქმა უნდა. რაღაცა გაუგებრობაში აღმოჩნდები, აზრს ვერავინ ვერ გამოიტანს, უნდა ვიჩხუბოთ მერე და მე ამაში აღმოჩენა არ მინდა და მთავარი ერთი კიდევ ძალიან სევდიანი ამბავი. იქ კავკასია უნდა მჯდარიყო, იცით ვის გვერდით? მაესტროს გვერდით, რომელიც დღეს მაესტრო აღარ არის, რომელიც მთლიანად ხელისუფლების ხელშია და ლაშა ნაცვლიშვილის და შალვა რამიშვილის სათარეშო გახდა ჩვენი ყველას საყვარელი მაესტრო და იბერიას გვერდით, რომელიც დახურულია. და იბერია მიდის ხვალ იქ და მე იმედი მაქვს რომ იბერია საინფორმაციო ხელმძღვანელმა, რომელიც ჩემი მეგობარია, არ დავიწყებ ეხა მიკი მოკიბას, მან დაწერა სტატუსი ცოტა ხნის წინ Facebook-ზე და მან თქვა რომ ქვეყანაში პოლიტიკურ პროცესებზე პასუხისმგებელი ვინაიდან არის ბიძინა ივანიშვილი და ვინაიდან მისი მთელი სტაფი დარჩა გარეთ, მას აქვს კითხვები ბიძინა ივანიშვილთან და ამიტომ საჭირო თვლის რომ მივიდეს ამ პრესკონფერენციაზე და რამდენადაც ვიცი, მის ამ გადაწყვეტილებას საინფორმაციო
საინფორმაციოდან წასული, გაშვებული და ხურული საინფორმაციოს უკვე ყოფილი თანამშრომლები მიესალმნენ. კი ბატონო და ჩემთვის ეს იქნებოდა ძალიან სევდიანი ისტორია. დახურული იბერიას და ხელისუფლებისგან უკვე წაღებული მაესტროს გვერდი ჩდომა. მე არ მინდოდა ამაში მონაწილეობა, ეს უკვე სუფთა ადამიანურად. დიდი მადლობა, უნდა გადმოვიდე ვაკა თქვენთან შემდეგი შეკითხვით, მანამდე კი პრაიმ ტაიმმა გავრცელა ამ წუთას ინფორმაცია, ჩვენს მაყურებელს მივაწვდი ეს სულბოლო ინფორმაცია. ავიაკომპანია ვიზიარის კუთვნილმა თვითმფრინავმა, რომელიც ქუთაისიდან პოლონეთის დედაქალაქის მიმართულებით მიფრინავდა ბუქარესტის აეროპორტში ექსტრემალური დაშვება განახორციელა. ამის მიზეზი ბორტზე ბომბის შესახებ არსებული ინფორმაცია გახდა. აღნიშნული შესახებ რია ნოვოსტი წერს, თუ არ ვცდები, რუმინულ ტელეარხზე დაყრდნობითი უწყება. ინფორმაციაში ნათქვამია, რომ თვითმფრინავი დაეშვა, სამართალდამცველები მის ბორტზე ბომბს ეძებენ, მათ შორის მგზავრების ბარგშიც. ლაინერის ბორტზე 173 მგზავრი იმყოფებოდა. ყველა მათგანის ევაკუაცია უკვე განხორციელებულია. რუმინეთის ინფორმაციით, სამსახურის ცნობით აეროპორტში კრიზისული საბჭო შეიქმნა, ადგილზე მისვლები სახანძრო და სასწრაფო სამედიცინო სამსახურის მანქანები, ასევე გამნაღმველები. ტელეკომპანიის ინფორმაციით, ბორტზე ბომბის არსებობის შესახებ ინფორმაცია ქუთაისის აეროპორტში შევიდა და როგორც ვთქვით, ქუთაისის აეროპორტიდან ვარშავის მიმართულებით გაფრენილი თვითმფრინავის ბორტზე ეძებენ ბომბს. ეს მშვიდობიანი ფრენა მინდა უსურო პირველ რიგში იმ მგზავრებს, ვინც ამ თვითმფრინავში იმყოფებოდნენ, რამდენადაც გვითხრეს, მათი ევაკუაცია სრულად არის უკვე განხორციელებული. ვაკა გორგილაძესთან მინდა გადავიდე შეკითხვით. აი ნინო რაზეც საუბრობდა ვაკა, იქიდან გამომდინარე, რას ემსახურება დღეს არჩევნებამდე დარჩენილ 5 დღეში, ან უკვე ხვალიდან 2 დღეში ბიძინა ივანიშვილის შეხვედრა მედიის წარმომადგენლებთან. რა გვითხრა ყოფილმა პრემიერმა, პარტიის თავმჯდომარემ და რისი თქმა სურს თუნდაც ხვალ მედიისთვის? არ ვიცი, რისი თქმა სურს ხვალ მედიისთვის, აშკარა იყო, რომ გუშინდელი ეთერი გამოიყენა იმისთვის, რომ მიემართა თავისი ამორჩევლისთვის და გარდა ამისა, და ეს არ დამალვა პირდაპირ თქვა, რომ მე მიმართავ იმასაც, ვინც წინა არჩევნებზე ხმას აძლევდა ოცნებას და ეხლა არის იმედ გაცრუებული. ანუ გასაგებია, რომ ოცნების ელექტორატში იყო გარკვეული დაბნეულობა კანდიდატთან დაკავშირებით. ეს ინტერვიუ ემსახურება იმასაც, რომ ამ ეთერის მეშვეობით ბიძინა ივანიშვილი ცდილობდა მობილიზაციის მოხსენას თავისი ამორჩევლის და გარდა ამისა დაგროვდა უამრავი კითხვა, რომელიც საჭიროებდა პასუხს, ამასაც გრძნობდა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, აბსოლუტურად რელევანტური და სწორი ნაბიჯი იყო ის გუშინდელი ინტერვიუ. რაც შეეხება ნინოს გამონათქვამს, ეს ნინოს გადასაწყვეტია, ხო? ნინოსთვის გაუგებარი გახდა ეს ფორმატი. სხვა დანარჩენმა ტელევიზიებმა, როგორც ჩანს, მათთვის არ გააღმოჩნდა ეს გაუგებარი და რუსთავი ორმაც უარი თქვა, ხვალინდელ პრესკონფერენციაზე მივიდეს. მე არ ვიცი, რუსთავი ორი გუში ხო იღებდა მონაწილეობას. კიდევ იყო მიწვეული ხელახოდი. ამოწურეს ესე იგი შესაძლებლობა რუსთავი ორმა. ამდენად კითხვები აღარ აქვს, როგორც ჩანს. აი ეს არის პრინციპში. გასაგებია დავამატო. კი ბატონო, ვალინდელი შეხვედრა არის ერთგვარი რაღაცა დუბლი 2 კიდევ. მესამე არგუმენტი ჩემთვის მე ჩავთვალე, რომ ჩემი შთაბეჭდილებით ეს იყო კრახი ივანიშვილის ჟურნალისტებთან შეხვედრა. მის ძალიან დიდი მარცხი იყო, როგორც ჩანს ეს გააცნობიერეს და ასე აღვიქვი და ხვალ რაღაცნაირად როგორც ჩანს ამის გამოსწორება უნდა და ეხლა მე უკაცრავად ვერც ბუჩქად გამოვდგები, ვერც დეკორაციად გამოვდგები და ეს ჩემს გარეშე არა პერსონალური არა ინგა პერსონალური მოწვევა არ ყოფილა შეეძლო მე რაფსაც წასულიყო მაგრამ ეს გადაწყვეტილება მივიღეთ რომ ჩვენ არ მივიღებთ უბრალოდ დეკორაციის როლში მონაწილეობას გასაგებია მესმის ლიკა შენ ჩაერთე წეღან რაღაცნაირად საუბარში მოდით აი პირდაპირ მოუყვეთ ჩვენი შთაბეჭდილებების შესახებ რა გაიგეთ თქვენ ბიძინა ივანიშვილის შეხვედრიდან ჟურნალისტებთან რა იყო მისი სათქმელი და რა დაინახეთ თქვენ აი ამ ინტერვიუდან ესე იგი თავარი რა იყო რომ აი ბოლო იმ კულმინაციურ მომენტამდე როდესაც დაიწყო ბიძინამ ლაპარაკი ბატონმა ბიძინამ ლაპარაკი ესე იგი იმაზე რას აპირებს ამ 1 წლის განმავლობაში ესე მე მეგონა რომ ადამიანი იტყვის რომ
მე ამ 1 წლის განმავლობაში ვაპირებ, რომ მნიშვნელოვანი გარღვევა მოვახდინო სიღარიბის დაძლევის კუთხით. მაგალითად, ინფრასტრუქტურულ პროექტებში რო გვაქვს ჩამორჩენა სიტყვაზე, ხო? აი ის იმას უნდა დავეციოთ და სწრაფი ტემპით უნდა განმავითაროთ რაღაცა ესა თუ ის მიმართულება, სივრცითი მოწყობა, ის ყველაფერი დავუშვათ, რაზეც წინა პრემიერები ჩვენ გველაპარაკებოდნენ წლების განმავლობაში და რას მოანდომა ამ კაცმა ეს იგი პაუზა, ესე გავშეშდი და უყურებდი იქნებ ეხლა მაინც თქვას რამე ადეკვატური თქო და კაცი ამბობს რომ 1 წლის განმავლობაში რეზიუმე იყო ეს რომ ყველა სათითაოდ მიუჩენ თავის ადგილს. ეს იგი რითი არის სახელს დაარქმეს, ადგილს მიუჩენ, ზოგის ადგილი იქ იქნება, ზოგის ადგილი იქ არ იქნება და საბოლოო ჯამში დამიტოვა რაღაც შიშის განცდა. აუფორიაქტი შევშფოთდი, ვიფიქრე რომ რაღაცა ან რეპრესიებზეა ლაპარაკი. მე პირდაპირ დაემუქრა პრაქტიკულად რუსთავი ორს. რას ნიშნავს რომ შეიყვანს დამოუკიდებელ? რას არ უნდა რუსთავი ორს? იქ არავის ვერ შეიყვან ძალი. თუ ძალით არ შედიხარ, რაც არ უნდა არხს, იმას ვერ აიძულებ. ხომ სწორია? ხომ სწორია. შესაბამისად გამიჩნდა გაცდა, რომ რაღაც აგრესიული მართვის მეთოდებზე შეიძლება გადავიდეს ქართული რეპრესიების მოლოდინი. არ ვიცი, აი რაღაც ეგეთი შეგრძნება დატრიალდა ჩემთვის პირადად და ყველაზე დიდი ფრუსტრაცია იყო ის, რომ ადამიანი არ ფიქრობს ქვეყნის გამოყვანაზე რაღაცა რთული სიტუაციებიდან, არამედ ფიქრობს იმაზე, როგორ ესე იგი ჩათრუგნოს რუსთავი ორი დაახშოს და საერთოდ როგორ მიუჩინოს მისთვის არასასიამოვნო არა ადამიანებს რომლებიც მას იმიჯის კუთხით პრობლემებს უქმნიან აი ეს ხალხი როგორ ესეთ დაადუმოს აი ეს ვაკა იცინოდა წეღან და ვაკასთან გადავალი ისევ შეკითხვით შემდეგ ნინიასთან არასამთავრობოებთან და ისევ აქეთ ესე წამოვიდეთ ამ პრინციპით რატომ გეღიმებოდათ ლიკას საუბრის დროს ვაკა ნუ აბა მე სხვა რეაქცია ძნელად წარმოსადგენი ძალიან მაღალ ინტელექტუალურ იუმორს ავლენენ იქიდან ფლანგზე მე მიჭირს ეს შენი ტერმინია არა თქვენი ტერმინია ეს თვით იდენტიფიკაცია თუ რა გერიდება თქვენ არ გვეწინებთ მე უბრალოდ ისე თქვა მინდა ბუნებრივია ნებისმიერი ადამიანი როდესაც უყურებს რაღაც ინტერვიუს უსმენს ისმენს იგებს იმას რისი გაგებას მას სურს მე მაგალითად გავიგე როდესაც პრობლემებზე იყო საუბარი პირველი რაც კაფიოთ იყო მე უნდა გასაგებად ითქვა რომ ქვეყანაში არის სიღარიბე ამ კაცმა თქვა ეს და მთავარი გამოწვევა არის სიღარიბე ღარიბებიო სხვა სროა დანაშაულება თვითონ არიან თქვენ ეგრეთ წოდებულ ლიბერალებს ხო თქვენ ხო აცალოთ სხვა ლიბერალური პარადიგმა ხო ითვალისწინებს იმას რომ უნდა აცალო ოპონენტს ლაპარაკს ხო არა უბრალოდ შეგაშვერეთ პირველი იყო სიღარიბე მე ძალიან საჭიროებ თქვენს ინტელექტუალურ ინიექციებს აი გამიცდი მწვავიდებს პირველი მაგარი იუმორი მეორე რაზეც საუბრობდა ბიძინა ივანიშვილი იყო აუცილებლობა რეფორმირების მთავრობაში და ხელისუფლებაში სახელმწიფო გუნდში ის საუბრობდა ავანგარდული რესურსის როტაციის აუცილებლობაზე ნიჭიერი ხალხის წამოწევაზე და შემდეგ აი ეს გავიგე მე რეპრესიებზე საუბარი აი ის როგორ გავიგოთ მაშინ ვაკა ეხა ლიკა რაზეც საუბრობდა მაშინ კიდევ ერთხელ დავაკონკრეტებ რუსთავი ორში შევიყვან განსხვავებულ აზრს და მათ მოუწევთ რომ განსხვავებული აზრი ისმოდეს ეკრანიდან აი ეს როგორ უნდა გავიგოთ რუსთავი ორის მიმართ რომელსაც ხელისუფლებამ აი ყველაფერი იქნა რომ მორეოდა და ვერტოერიანო სტრასბურგიდან გამომდინარე რუსთავი ორი რატომ თქო მე ვისმენ ხშირად ეხლა რაღაც საექსპერტო საზოგადოებაშიც ეს გავრცელდა რომ რუსთავი ორის გარეკლამირება ხდება მე ვერ გავიგე რუსთავი ორს რა ცნობადობის პრობლემა აქვს ანუ აი რეკლამის მიზანი რა შეიძლება ანუ რა ხდება არა ეგ დაცინვა იყო უბრალოდ თორე არავის არ ჩაუთვლია რომ რუსთავი ორს რეკლამა ჭირდება ხუმრობთ ანუ არა ივანიშვილს დასცინოდნენ არა მე არ მithქვამს რეკლამირება უბრალოდ ვინც ამბობდა დასცინა ივანიშვილს როდესაც ბიძინა ივანიშვილი ამბობდა იმაზე რომ ქვეყანაში არის სიღარიბე ხო სიღარიბე იყო ნაციონალური მოძრაობის დროსაც დაღმაულობა აღშენებლობა არ არის? აღშენებლობა არის თუ არა? რაღაცინებ ბატონო. თქვენ თავს ეწინააღმდეგებით როგორც ბიძინა მეორე. იქნებ კარგამესა. დასრულოს ვაკა. არის ნაციონალური მოძრაობის პერიოდი. არის სიღარიბე.
მაგრამ ნაციონალურ მოძრაობას აქვს მონოპოლია ყველა საინფორმაციო, ძირითად საინფორმაციო არხზე. პროპაგანდის მეშვეობით, ყველაზე ძირითად სიცხვილია, საცხოვრა. 10%-იანი რეტრანსლატორი არ გააჩნდა. რას ლაპარაკობთ ვაკავინ? იმედი, რუსთავი და პირველი არხი. თქვენ ფიქრობთ რომ იმედის რუსთავი ძველზეა არა ისე ბომბის შესახებ ჩამიგდეს ახლა ინფორმაცია და მოდი შეეცოთ მშვიდობაა კი მაგრამ არა მაპატიეთ მე მეგონა ეხანდელ დროში საუბრობ და ქები გამოუშვი მაპატიეთ ბოდი აი მოხედავთ ის ფლანგიც კი აღშფოთდა იმაზე ანუ აბსოლუტურად აქ არის გასაგები ხო როდესაც შეგაქვს სიღარიბე მაგრამ შენ ფლობ მონოპოლისტურად ფლობ საინფორმაციო არხებს შენ აკონტროლებ განწყობებს მათ შორის ამ შემთხვევაში პრობლემა არის ის რომ არის დისპროპორცია ეკონომიკური მდგომარეობისა და დემოკრატიას შორის ანუ არის სიღარიბე ამასთან ერთად არის დემოკრატია რუსთავი 2 რომელიც არ არის თავისუფალი მედია არის პარტიული მედია პარტიული პროპაგანდისტული მანქანა აკეთებს ყველაფერს იმისთვის რომ გააღვივოს კლასობრივი სიძულვილი ამ შემთხვევაში კარგით მაშინ ნინია თქვენთან გადმოვა რეპლიკებია და პროდიუსერს ხო მითხარით კიდევ ერთხელ პარალელურ დავით კაპანაძე არის ხაზზე რუმინეთში საკონსულოს მრჩეველი და მოგვაწვდის ინფორმაციას იმ გზავრების შესახებ, რომლებიც ქუთაისიდან მიფრინავდნენ პოლონეთში. საღამო მშვიდობისა ბატონო დავით, მადლობა რომ მოახერხეთ ჩაგვერთოთ პირდაპირ ეთერში. რა შეგიძლიათ გითხრათ ამ აღმოჩენილ ბომბის შესახებ და გზავრების შესახებ ისინი უკვე უსაფრთხოდ არიან თუ არა? რა თქმა უნდა ისინი უსაფრთხოდ არიან. Final საგანგებო ოფიციალურ დაეშვა ბუქარესტის აეროპორტში მოხდა გზავრების ევაკუაცია ამ ეტაპზე რუმინეთის მოსახლეობის სამსახურების მიმდინარეობს final შემოწმება ისევე როგორც გზავრების ბარგის შემოწმება და როგორც სამსახურების სამსახურების მეუღლეან ამ სტანდარტული პროცედურების გავლის შემდგომ final გაიმართება გზავრების ანუ ჯერ არ ვიცით იყო თუ არა ამ თვითმფრინავში ბომბი, დიახ. ჯერ არ ვიცით. როგორც მეუბნებიან ამ ყველაფერი ნორმალიზაციის ყველაფერში სიმშვიდეა და პოპჩისები როგორც ტერმინალში და შესაბამისად სიძულვილის გავლის შემდგომ ფინალიზაციის შეიძლება შესაძლებელია. მადლობა, დიდი მადლობა ჩვენ ალბათ გადაცემის მსვლელობისას ერთხელ კიდევ შეგაწუხებთ საბოლოო დადასტურდება თუ არა ეს ინფორმაცია. მე გადმოვდივარ ნინია კაკაბაძესთან. ნინია ძალიან მოკლედ იმიტომ რომ მიშას ეჩქარება როგორც ვიცით მიხეილ ბენიძეს და მასთან უნდა მოვასწრო მალე კითხვის დასმა. მესმის მაგრამ მე დამავიწყდება ამაზე პასუხი. ვაკამ გააკეთა გადასარევი აღიარება. მან თქვა რომ ივანიშვილს უბრალოდ აი სააკაშვილის დროს ხალხს უჭირდა მაგრამ მიშა რო აკონტროლებდა ტელევიზიასო ამას არ ეძლეოდა ასეთი დრამატული ფორმა და რეზონანსიო და ივანიშვილი ამიტომ ეხა რუსთავი 2-ზე აღშფოთული ანუ მიშას შურს ოცნებობს იმ დროზე ამასაც უნდა ისე იყოს მაგრამ ბიჭო ვერ მოერია ამ რუსთავი 2-ს და რა გააკეთოს და ბიძინა ივანიშვილი იმ დღეს იყო ტრაგიკული კაცი რომელიც 6 წელია ებრძვის რუსთავი 2-ს და უნდა რომ მიშა გახდეს აი ნელ-ნელა წავიდა იქიდან რომ ფსიქოანალიზის თვალსაზრისით ძალიან საინტერესო ტრაგიკული ადამიანია თვითონ აკეთებს უკვე თავის პოზიციონირებას და ყველა ესეთი ჭკვიანი ადამიანი გენიოსი ვინც ივანიშვილს აი ამ ტიპ თვალსაზრისით უკეთებს პოზიციონირებას მას ხატავს აბსოლუტურ ლუზერად ანუ მან ვერ შეასრულა თავისი მთავარი ამოცანა რუსთავი 2-ს ვერ მოერია მადლობა უნდა განვაგრძოთ რუსთავი 2-ზე საუბარი ხო არ გინდათ ეხლა თქვენს რაიმე პასუხი კარგით მაშინ ნინიასთან გადავალთ შემდეგ მიხეილ ბენიძესთან და აქეთ ფლანგზე ისევ გადმოვინაცვლებ და კი, რა თქმა უნდა, ყველას თანაბარი დრო გვაქვს. რუსთავი 2 აი ეხლაც ახსენა ვაკამ, ანუ როგორ უწოდეთ პარტიული ინტერესების გამტარებელი ტელევიზია. ტელევიზია პირდაპირ დავარქვა. პარტიული ინტერესები და ჩვენ დავარქვა. ეხლა ხო არის ჩემი ჯერი ნინო ხო დაგიძმე რეპლიკა. სამარევა.
კარგი, ნინიას მოусმინოთ, შემდეგ განვაგრძობთ. იცით რა ცხადია ხა კამაც ვერ დავიწყებთ, მაგრამ ბატონი ვაკა, რომელიც არის ლაშა ნაცვლიშვილის და შალვა რამიშვილის ტელევიზიის თანამშრომელი, ის რო ამბობს, რომ პარტიული ტელევიზია პოზიტივი არის, პარტიული ტელევიზია პირდაპირ ქვედარლაყოფი, ერთ-ერთი პირდაპირ პრორუსული, მაგრამ კარგი პრორუსულის უფლებაც გააქვთ და ყველაფრის უფლება გაქვთ რომ იყოთ, მაგრამ ახლა პარტიულ ტელევიზიაზე სხვასნო კი ბატონო, რუსთავი 2-ც არის. მე კი არ გეწინააღმდეგებით, მაგრამ თქვენი ტელევიზიაც რო არის, ესეც აღიარეთ, უბრალოდ არ შეიძლება ერთ მხარეს ლაპარაკი. დავასრულე უკვე, მე მგონი ხალხისთვის ყველაფერი ცხადი არის, ლაშა ნაცვლიშვილი, შალვა რამიშვილის ტელევიზიაზე არის საუბარი, მისი თანამშრომელი ბრძანდება ბატონი ვაკა. კარგით. დიახ, მოდით, ნინია. ეხლა ერთი თქვენი შეიძლება ინტერვიუს არაკმელი ამ ინტერვიუს, ვაკა ერთი წუთი თუ შეიძლება ამ ინტერვიუს შესახებ. კი ბატონო, ბრძანა. ესე იგი არა, საინტერესოა რა. ესე იგი, რამდენიმე რამეს აღუნიშნა, იმიტომ რომ ბევრი ვილაპარაკე უკვე ამ ინტერვიუსთან დაკავშირებით და მართალი გითხრათ დავიღალე კიდევაც და ცოტა მომბეზრდა. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი რამდენიმე საკითხი იყო და ამ რამდენიმედან ერთ ორზე გავამახვილებ ყურადღებას. მაგალითად, მივიღეთ თუ არა პასუხები კითხვაზე, ხო? ერთ-ერთი კითხვა დიანასიც და ეკასიც კვესტაძესაც იყო ფარცხალაძესთან დაკავშირებით, ხო? ადამიანი არის, რომელიც აქცენტს აკეთებდა ბიძინა ივანიშვილი იმაზე, რომ სარდაფი, სადის მისი სარდაფი, მოითმინეთ, დამელოდეთ, სარდაფი. ერთადერთი იყო, რომ სარდაფში მართლაც ჩაიყვანა თუ არა, თითქოს მხოლოდ ეს არის პრობლემა, ხო? ის რომ ფარცხალაძე ვინ არის? მაშინ, როდესაც საუბარი იყო, ხო, რას წარმოადგენდა? იყო თუ არა მაშინ პროკურორი? თუ პროკურორი არ იყო, ესე იგი არაფერი თანამდებობა არ. ვის წარმოადგენს? ვიცი სახელით ესაუბრება? ვინ არის ლევან ყიფიანი? ჩვენ ვიცით, ხო? ყოფილი მინისტრი, რომელიც ოქუაშვილმა დაიქირავა ფულს, როგორც თვითონ ამბობს, ყოველ შემთხვევაში ოფიციალური ვერსია ესეთი არის, რომ ხელფასსაც კი უხდიდა იმაში, რომ მას ასე ვთქვათ, მოეგვარებინა საქმეები ხელისუფლებასთან, ხო? ანუ მისი როლი ვიცით, მაგრამ ვინ არის ფარცხალაძე? ამაზე და რა უფლებამოსილება აქვს იმისი, რომ აი ესე თუნდაც ვიღაცას დაარტყას, ვიღაც საქმეები ურჩიოს, რაღაცეები გადაწყვიტოს. ამაზე საუბარი არ ყოფილა. ბიძინა ივანიშვილისთვის მხოლოდ დაარიგეს ეთყობა, რომ შენ გაამახვილე ყურადღება, რომ სარდაფში ჩაიყვანა თუ არა. თითქოს ეს არის მნიშვნელოვანი. ახლა მიწის ზემოთ ქცემენ თუ მიწის ქვემოთ. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას. ეხლა მეორე კიდევ რაზე იყო აქცენტი ხშირად კეთდებოდა, რომ აი ადამიანს ეს ხვალინდელი ინტერვიუ თუ პრესკონფერენცია რასაც ატარებს, მეც ნინოს დავეთანხმები, რომ სკოლაში გქონდა ხოლმე ასეთი რაღაცა ცალკე გაკვეთილი არ იყო, მაგრამ შეცდომების გასწორება, რომ წინა დავალებაში რა შეცდომაც დაუშვით, მე უნდა გავასწოროთ ეს. დაახლოებით ეს ფუნქცია აქვს, იმიტომ რომ წინა ინტერვიუში გამოჩნდა უსუსური ადამიანი, რომელიც ვერც კი ლაპარაკობს, ვერც რუსთავს რო ვერ მოელია, ეს ვიცით უკვე 6 წელია ვერ მოერია, მაგრამ არც ერთ კითხვაზე პასუხი არ აქვს. მისი ერთადერთი შესაძლებლობა არის ის, რომ რაღაცას ღაპრები მოგვიყვეს და სულ არის ხოლმე რომ არაცადეს თითქოს, თორე ამ კაცს ჰქონდა ძალიან ბევრი რამე სათქმელი. ძალიან გთხოვთ, აი დარბაზში ძალიან ბევრი ადამიანი ზის. მაკაც ინცაძესთან მას ჰქონდა დაახლოებით საათნახევრიანი ინტერვიუ ერთი-ერთზე და მას ჰქონდა საშუალება ძალიან ბევრი რამე ელაპარაკა. აი დღეს თუ გაგახსენდებათ ერთი მნიშვნელოვანი რაღაც პასუხი კითხვაზე ან კი თავისი გამოთქმული მოსაზრება, რომელმაც თქვენ რაღაც გაიგეთ უფრო მეტი, ვიდრე იმ ინტერვიუმდე იცოდით, ხო? არაფერი ამ კაცს არ აქვს სათქმელი, არ ვიცი. დაბრუნებულიყავიო პრემიერი, მე ტელეფონს აღარ უპასუხებდაო და სულ გამექცეოდა ხელიდანო. ხო, შესაძლებელია ეს იყო. მაგრამ მნიშვნელოვანი ის, რაც ჩვენ ქვეყანას და ჩვენი ქვეყნის განვითარებას ეხება და როგორც თვითონ ამბობს აღმავლობას თუ პრობლემებს და ასე შემდეგ, ამასთან დაკავშირებით ჩვენ იქ არც არაფერი არ მოგვისმენია. ანუ პრობლემა არ არის იქ, როგორი ჟურნალისტი დაუждდება, ანუ შეაწყვეტინებს თუ აცდის ლაპარაკს. ამ კაცს ალაპარაკო არ აქვს, არც ლაპარაკი იცის და არც არაფერი აქვს თქმელი, გარდა იმისა, რომ კარგად შეინახოს თავისი გუნდი, იქ რაღაცა ეგრეთ წოდებული აფშაკი გააკეთებინოს ფარცხალაძეს, საიდანაც ფულს გადაუხდის თავის ხალხს და თავის კეთილდღეობაზე იზრუნოს და მისი გარემომცველების, თორე მას ის არ კარგით, მაშინ მე ცოტა მოგვიანებით დაგისვავთ ასეთ კითხვას, ნინია, რა მოლოდინი გაგიჩინათ, პლუს ამ ინტერვიუმ, ანუ აი ლიკამ თქვა, რომ შემეშინდა
ვეცდაო, ანუ თქვენ რაიმე მოლოდინი თუ გაგიჩნიათ გია აბაშიძესთან გადმოვალ, მაგრამ შემდეგ მიხეილთან თუ შეიძლება მიკროფონი. გია, აი თქვენ ისმენთ მედია ექსპერტების, ჟურნალისტების შეფასებებს და აღარ გავმეორდებ ეხლა პირდაპირ გადმოვალ თქვენთან. შემაშფოთებელი იყო ლიკამ რაც თქვა, რომ ვუყურებდი, ვუსმენდი და აი რაღაც შიში ადეკვატურობამ შემაშინა ინგა ამავე დროს. მეორეს მხრივ აი შეღწევის სურვილმა რაღაც ძალით რაღაცის მიღების სურვილმა მედიასთან მიმართებაში უბრალოდ თორე. და აი არაადეკვატურობა რასთან მიმართება, რომ პრობლემები არის და კაცი არ რეაგირებს სწორად. ამაზე. რეფლექსია არ აქვს საერთოდ. გიას მოусმენ თქვენ რა სიტყვით? აი საპასუხოთ იმისი, რაც უკვე მოისმინეთ დარბაზში. საპასუხოთ და ჩემ რასაკვირველია თქვენს მოსაზრებას. მე რო ყოფილიყავი თქვათ გუნდის წევრი, ქართული ოცნების და რაღაც მაღალჩინოსანი, მე დავიზაფრებოდი და რაც ლიკამ განაცხადა, რომ დამზაფრაო, მე გადავიზაფრებოდი, იმიტომ რომ კიდევ ერთი სიგნალი დავინახე მე ივანიშვილის ნათქვამიდან, რომ გუნდში არის შესაძლებელი და ვერტიკალი ახსენა და შესაძლებელია ბევრი რაღაცები. ამისთვის ითხოვა მან 1 წელიწადი, ხო, ოფიციალურად თუ ვისაუბრებთ, მაისიდან არის, ხო, თავმჯდომარე პარტიის და ასე ვთქვათ, რომ თვითონ რომ წავიდა თავმდეობიდან თქვა, რომ რაღაცა აპოკალიფტური უნდა მოხდეს, ხო, პოლიტიკაში, რომ დაუბრუნდეო. მოხდა აპოკალიფსი, კლასმა ცუდად ისწავლა თუ იმუშავა გულისხმობის გუნდს და დაბრუნდა დამრიგებელი, რომელიც გასული იყო შესვენებაზე, ხო? ესე აღვიქვა, ხო? და ამიტომ მას დასალაგებელი აქვს, თუნდაც სტრატეგიული კომუნიკაცია გუნდის შიგნით, ხელისუფლების სხვადასხვა შტოებს შორის და ის რომ მუქარა იყო რუსთავი 2-ზე, მე ესე არ დამინახავს, ხო? და გადავდოთ ცალკე დავა, სტრასბურგები და ასე შემდეგ. ის რომ განსხვავებული აზრიო, ხო, განსხვავებული აზრი. რუსთავი 2 რომ გამორთოთ რუსთავი 2 ქვეყანაში იქნება აღიარა რომ ჩემი ასე ვთქვათ პიარი და სპინი არ ვარგა, ხო და განსხვავებული აზრი ჩვენი არ ჩანს. ანუ ხელისუფლება მიყვება რუსთავი 2-ის აჯენდას, ხო? უხეშად რო ვთქვათ რა, დღის წესრიგს, ხო? ვალდებული არის თუ ასე ვთქვათ პასუხობს პროაქტიულად ხელისუფლება, რასაც იტყვის შაბათ-კვირას რუსთავი 2, ხო? და შემდეგ იგება მთელი დღის პოლიტიკური წესრიგი. მე ესე დავინახე, რომ მას უნდა შეცვალოს როგორც ხელისუფლებამ, როგორც მართლა გუნდა, აი ეს დღის წესრიგი. რა, როგორ უნდა შეცვალოს? აი რა თვითონ გააკეთონ დღის წესრიგი. თავად ის მესიჯები, რომელიც ასე უხეშად ვილაპარაკო ჟურნალისტებთან, გააჰედლაინონ და ის გახდეს თავარი. რაც ხდება. ნუ 20-30 ესეც იყოს, დაახლოებით ასე ვხედავ. ანუ რუსთავი 2 თქვენ ასე გაიგეთ, ანუ ისეთი პიარი უნდა იყოს ხელისუფლების რომ რუსთავი 2 გახდეს იძულებული ან სხვა ტელევიზია რომ ესეც გააშუქოს სამოქალაქო საზოგადოება მედია რომ უფრო მიაპყროს ყურადღება მას ვიდრე რუსთავი 2-ზე გამოთქმულ რაღაც და ვერ გაიგეთ როგორც საფრთხე მაგალითად იქეკა კვესტაძე სვამდა კითხვას პირდაპირ აღქმა ჩემი კოლეგის ის იყო რომ გვემუქრებით აი როგორც მუქარა ისე ვერ მიიღეთ ეკა კვესტაძეს პირადი აღქმა არა ეკა არ იყო ერთადერთი ვისაც ეს განცდა გავუჩნდით რაღაცებთან ვიღაცებთან მესიჯობდა განსხვავებით სხვა ორი ჟურნალისტისგან და მეც მესიჯობ, აი მეც მესიჯობ, კარგი, არა, უბრალოდ აღვნიშნეთ პატარა დეტალი და ასევე შემდეგ ეს ასე ვთქვათ, როგორ ვთქვა, ქართულად სპინი წავიდა ის, რომ აი ეს ხაზი წავიდა, რომ რუსთავი 2-ს ემუქრება ახალი ბრალდებები ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. მე ესე არ დამინახავს, ხო? მე უფრო დავინახე პიარ გუნდულად მის პრობლემები და ჩავარდნები რაც არის და ამის აღიარება და ამისთვის ითხოვა მან განსხვავებული აზრი შემოყვანილ ვაკაითხოს მეც მომეც. კი ბატონო, ეთიკოდ მიხეილ ბეინძესთან უნდა გადავიდე. გთხოვ, ძალიან ბევრი დრო გვაქვს ჩვენ და ერთმანეთს არ ვაწყვეტინებთ პრაქტიკულად ყველას გვაქვს მოსაზრება. ბოდიში რა. აცი თავის მხარდამჭერებს დღემდე იმით კვებავს და აბედნიერებს, აი მართლა ბედნიერები იყვნენ მხარდამჭერები. ნახე კვესტიტაძეს რა უქნა. 7 მილიარდის მფლობელი. ყველაზე გავლენიანი კაცი ქვეყანაში. ის გადარჩენია. თავისი მხარდამჭერები იმით აბედნიეროს, რომ ნახე კვესტიტაძეს რა უქნა თქვენც ახლა სხედხარ. ნუ იმათ ეგონათ რომ უქნა და თვითონ ეგონა რომ უქნა და სხედხარ და კვესტიტაძე მესიჯი ვის გაუგზავნა და რა აი რაღაცა საუბრობდა, ხო ახლა ისე მესიჯებს რა შეეხება ეხა ობიექტურობის დროზე ლაპარაკობთ აი მაგალითად ბომბის შესახებ ინფორმაცია წავიკითხე სწორედ მესიჯით იმიტომ რომ ჩემო პროდიუსერმა ვერ მომწერა რომ შევიდა ნახე რა
ჩვეულებრივი ამბავია მოკლედ. როდესაც ჟურნალისტების რაიმე მნიშვნელოვანი შეხვედრა. კარგით, მიხეილ ბენიძეს დავუსვამ იგივე შეკითხვას. ნინო, თუ შეიძლება ერთი წუთით მიხეილ ბენიძეს დავუსვამ იგივე შეკითხვას. თქვენ რა შთაბეჭდილება დაგჭათ? ანუ რა არის ეს, რას ნიშნავს თქვენთვის ის განცხადებები, შეკითხვებზე გაცემული პასუხები, რაც მოვისმინეთ ყოფილი პრემიერ-მინისტრისგან და ყველაზე გავლენიანი ადამიანისგან დღეს რეალურად ქართულ პოლიტიკაში? საღამოშიდობისა მოგესალმებით პირველ რიგში და პირველ რიგში ვიმედოვნებ რომ ეს ინფორმაცია რაც თქვენ ახლა ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ ბომბთან დაკავშირებით სრულ ინფორმაცია არის და იმედია ყველაფერი შვიდად ჩაივლის. ამ ეტაპზე ისაა დამამშვიდებელი რომ ევაკუაცია უკვე განხორციელებულია მგზავრებისთვის. და იმედია ამ ადამიანებს არ მიადგათ სტრესი ან თუ მიადგათ კიდევ იქნება შესაბამისი ასე ვთქვათ საშუალებები რომ რეაქცია იყოს და დაცული იქნას მათი უფლებები. რაც შეეხება ახლა ამ საღამოს დისკუსიას ცოტა უცნაურ სიტუაციაში ვგრძნობ მე პირადად თავს იმართლა რომ გითხრათ იმიტომ რომ მე აქ არ მოსულ არ მაინც და მაინც არც ბიძინა ივანიშვილის ინტერვიუს გასაარჩევად არა პირველი კითხვა არის ეს იმიტომ რომ მოდით ახლა არ დამეთანხმებით რომ ბიძინა ივანიშვილის გარშემო რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოში და პრაქტიკულად ხელისუფლების დღის წესრიგს და ძირითად message box განსაზღვრავს და სწორედ ეს არის ალბათ ის რაც ჩემთვის საინტერესო იყო ამ გამოსვლაში და არა მხოლოდ ამ გამოსვლაში არამედ ბოლო პერიოდში მათ შორის წინასაარჩევნო კამპანიის მიმდინარეობის დროს ეხლა ამ ინტერვიუდან ჩვენ მე პირადად ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა რომ ქვეყანაში არის ორი პრობლემა ну ამ ინტერვიუდან და ხელისუფლების და მართული პარტიის რიტორიკიდან ბოლო პერიოდის განმავლობაში ერთი პრობლემა როგორც ჩანს პირადად ბატონ ივანიშვილისთვის არის რუსთავი 2 და ჩვენ მოვისმინეთ რომ რუსთავი 2 რო გამოირთოს ესე იგი ყველაფერი კარგად იქნება ქვეყანაში და ნუ მეორე პრობლემა ბოლო პერიოდში გვესმის რომ არის არასამთავრობო სექტორი და სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციები რომლებიც თურმე არ ვიცი არიან პოლიტიზირებულები და ყველაფერი არის სამოქალაქო სექტორის წინა დღეს ჩვენ ნახეთ საქართველოს იუსტიციის მინისტრის ეს ცნობილი უკვე გამოსვლა შესაბამდა ბოლო პერიოდის განცხადებები ფაშისტებთან შედარება არასამთავრობოების და ასე შემდეგ ხო ანუ ისინი პერსონალურ თავდასხმებზე გადმოდიან ანუ ეს არის ჩემთვის მთავარი პრობლემა იმიტომ რომ წინასაარჩევნო პერიოდში ახლა ჩვენ დიდი ხანია ვაკვირდებით საარჩევნო პერიოდს და რა თქმა უნდა ყოფილა არაერთხელ თავდასხმები მათ შორის არასამთავრობო სექტორზე და თავდასხმის ობიექტი ჩვენი ორგანიზაციები ყოფილან მათ შორის ყველა მხრიდან ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან ოპოზიციის წარმომადგენლების მხრიდან დღეს ოპოზიციაში მყოფი პირების ხელისუფლებაში ყოფნის დროს მათი მხრიდან და ასე შემდეგ, მაგრამ ასეთი კოორდინირებული იერიში ერთი message box-ით, შემდეგ Facebook რაღაც დისკრედიტაციის კამპანია დასპონსორებული პოსტებით და აი ეს მთელი რაღაცა პრაქტიკულად ყოველდღიური იერიშები, როდესაც ქვეყნის მაღალი თანამდებობის პირებს სხვა საზრუნავი არა აქვთ და ნაცვლად იმისა, რომ თქვათ იმ სერიოზულ პრობლემებზე, იმ ელიტური კორუფციის შესახებ ბრალდებებზე, არაფორმალურ მმართველობაზე, დემოკრატიული ინსტიტუტების კუთხით არსებულ კრიზისზე რეალური, ადეკვატური პასუხები მოვისმინოთ, ჩვენ გამუდმებით ვისმენთ ამ ერთსა და იმავე message box, რომელიც არის ცალსახად ყურადღების გადატანის მცდელობა საზოგადოებისა სხვა არამნიშვნელოვან საკითხებზე და ასევე სავარაუდოდ მე ამ ყველაფერს უყურებ არჩევნების კონტექსტში და არჩევნების კონტექსტში მათ შორის არასამთავრობო სექტორზე, სამოქალაქო სექტორზე, რომელიც არის სადამკვირვებლო ორგანიზაციები და იცით რომ ძირითადად სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე ხდება შემოტევა, რაღაც მცდელობა არის იმისა, რომ ამ არჩევნების წინ თითქოს დისკრედიტაცია მოხდეს სამოქალაქო სექტორის და თითქოს ვინმეს თვალში დაუკარგოს არ ვიცი სანდოობა ამ ხელისუფლების ასეთმა შეტევებმა. ეს არის ჩვენთვის საკმაოდ სერიოზული ნიშანი, იმიტომ რომ ასეთი მიდგომები არის ჩვენს მეზობელ ქვეყნებში, რომლებიც დიდად არ გამოირჩევიან თქვა დემოკრატიული კუთხით, დემოკრატიული პროგრესის მიმართულებით. ეს ხედავენ თქვენში არასამთავრობო ორგანიზაციებში? აი ესეთი ორკესტრირებული თავდასხმაო წეღან ბრძანეთ, არა მხოლოდ ერთი სახელისუფლებო მაღალი თანამდებობის პირისგან, არამედ ორკესტრირებული. აი რატომ გადაწყდა მაშინ ესეთი შეტევა? მე მგონია რომ
მათ ყველაზე კარგად იციან, რომ ჩვენ არასამთავრობო სექტორი ვართ პირველ რიგში, სწორედაც რომ მიუხედავად მათი ბრალდებებისა, ჩვენი ასე ვთქვათ, საქმიანობა არ არის პოლიტიკურად მოტივირებული, შესაბამისად მათ ძალიან კარგად იციან, რომ ჩვენ შეგვიძლია გავაკრიტიკოთ ერთი პოლიტიკური მხარეც, მეორე პოლიტიკური მხარეც, მესამეც და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი ალბათ ფიქრობენ, რომ ჩვენს აზრს განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა აქვს და ის კრიტიკა, რომელიც ჩვენგან მოდის, ალბათ ყველაზე უფრო მტკივნეულია, იმიტომ რომ ეხლა მათ შორის ასევე კიდე მგონია, რომ იცით რა ხდება, სინამდვილეში მგონია, რომ ასევე არის მცდელობა სპეციალურად პოლარიზების სიტუაციის. ანუ რაღაც მხოლოდ შავი და თეთრი რო იყოს ამ ქვეყანაში და ამას შეიძლება ორივე მხარე, ამ შემთხვევაში ორი ძირითადი პოლიტიკური ძალა, ვთქვათ, ქართული ოცნება და ერთიანი ნაციონალური მოძრაობა შეიძლება ორივე მათგანი სარგებლობს ასეთი ცდელობებით. იმიტომ რომ შემდეგ ბლოკში თავის სოციოლოგიური ორივე მხარეს აქვს ასეთი სურვილი, რომ წარმოაჩინოს, რომ არის მხოლოდ ერთ მხარეს თეთრი, მეორე მხარეს შავი და არ არსებობს რაიმე სხვა, ვთქვათ, შუალედური პოზიცია. ამიტომაც ხდება იარლიყების მოწებება ეგრევე, რომ აი თუ ვიღაცა რაღაცა განსხვავებულს იტყვის, ესე იგი ის არის ან ერთ მხარეს, ან მეორე მხარეს. ეს პოლარიზება სინამდვილეში აწყობს ისევ და ისევ ალბათ პირველ რიგში ხელისუფლებას. იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ რომ მრავალი არჩევნებია უკვე მთავარი წინასაარჩევნო მესიჯი ამ ქვეყანაში არის რომ აი ნაციონალები მოდიან, ისევ ნაციონალები გინდათ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და სინამდვილეში არის ის თემა, ის უნდა იყოს რომ ამ წინასაარჩევნო პერიოდში და ბოლო პერიოდ არც ერთ წინასაარჩევნო პერიოდში რეალურად ჩვენ არსებითად პრობლემებზე, პროგრამებზე, რეალურ ხედვებზე, პოლიტიკურ იდეათა ჭიდილზე კი არ გვაქვს საუბარი. არამედ ყოველთვის არის ეს პიროვნული თავდასხმები, ყოველთვის არის ეს ჩანაწერების პროგრამებზე, რომ საერთოდ არ ყოფილა ამ საარჩევნოდ საუბარი. ეს გუშინ მე პირველ არხზე უყურებდი საზოგადოებრივ მაუწყებელზე საპრეზიდენტო კანდიდატების დებატებს და კიდევ ერთხელ თვალნათლივ დავინახეთ, მთელი წინა საარჩევნო კამპანია წავიდა გინებაში, კომპრომატებში, ფარულ ჩანაწერებში და ჯერ კიდევ არ ვიცით კვირამდე, რამდენი ასეთ შეიძლება ვნახოთ. დღევანდელი სააკაშვილი თემურ ალასანიადან დაწყებული, ქუაშვილის ფარული ჩანაწერების მხედველობაში მირზა სუბელიეს, რაღაცა ცოტა საგიჟეთში ვცხოვრობ მთელი ქვეყანა. ზუსტად ეს არის ჩემი წუხილიც. მე არ მინდა რომ დიდი ხანი წაგართვათ, უბრალოდ მე მომიწევს რომ დაქტოვოთ. ზუსტად ეს არის ჩემი წუხილიც, რომ რეალურად სამწუხაროდ საქართველოში და პირველ რიგში ეს ხელისუფლების პასუხისმგებლობა, თუმცა რა თქმა უნდა, ყველას თავისი პასუხისმგებლობა აქვს. ჩვენ ვერ მივაღწიეთ რეალურად პოლიტიკური კულტურის ზრდას და მართლაც ადეკვატურ, უფრო სიღრმისეულ საქმიან დისკუსიას და არამედ მუდმივად ვართ აი რაღაცა ტალახის სროლის, პიროვნული თავდასხმების, ჩანაწერების რეჟიმში. აქაც პრობლემა არის ის, რომ ჩვენ ჩანაწერებზე მუდმივად ვსაუბრობთ და მათ შორის დღესაც გამოვიდა ხო რაღაც ჩანაწერი, მაგრამ გვახსოვს რომ მსგავსი ჩანაწერები თუ არ ვსწრები 2016 წლის არჩევნების წინაც იყო, ხო? სად წავიდა, იქ დაიწყო გამოძიება, მე როგორც მახსოვს. სად მივიდა ეს გამოძიება? ადამიანების დისკრედიტაციისთვის საუკეთესო საშუალება არის ჩანაწერები. აი მაგალითად ჩემთვის იყო გასაკვირი, როდესაც ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ მას არ ახსოვდა პირადი ცხოვრების კადრების სკანდალი. მან რაღაცნაირად დაიფიცა და შეიძლება ეხლა ადამიანს აქვს უფლება, რომ ან ახსოვდეს და ან არ ახსოვდეს, მაგრამ ჩემთვის ნამდვილად იყო გასაკვირი, თუმცა აი კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ესა რაღაცნაირი ჩვენი თანამდებობა, ნუ ვერ მოვიშორეთ ეს ფარული ჩანაწერები და სკანდალები. ფაქტია, რომ ამ არჩევნებზე ეს ყველაზე აქტიურად მუშაობს. და ფაქტია, რომ ჯერ კიდევ იმ ჩანაწერებზე, რომელზეც ახლა საუბრობდით და რომელიც თქვენც შეგეხოთ პირადად, ჯერ კიდევ არ გვაქვს პასუხები. და ამის გარდა საუბარია ჩვენ ვიცით ხო იმ 26,000 გადაღებულ ჩანაწერზე, რომელიც იქ საუბრობენ რომ თითქოს განადგურდა, მე რამდენად ვიცი რაღაც 300-400 მათგანი, მაგრამ სინამდვილეში ათასობით ჩანაწერი დღესაც კი პროკურატურაში დევს და თითქოს დაიწყო ეს პროცესი და 2013 წლის მერე გავიდა, რა ვიცი, 5 წელი. არა, არც არავის არაფერი არ გამოუძიებია სამწუხაროდ და ჩვენც რაღაცა მოხდა, რომ ძალიან მოვეშვით ამ თემასთან მიმართებაში. მოკლედ რეკლამის შემდეგ უკვე სხვა სტუმრებით გავხსნი და მე რეკლამაზე უნდა გავიდე. ძალიან გაგეცინებათ ახლა ინფორმაციას წავიკითხავ მთელი გადაცემა ბომბზე ვყვები. ისევ პრაიმ ტაიმის ინფორმაცია, სიძეზე გაბრაზებულმა სიდედრმა 12 სრუზარი განახორციელა, რა მოხდა ქუთაისის აეროპორტშიო. პრაიმ ტაიმის ინფორმაციით ქუთაისის აეროპორტში, მადლობა ღმერთს, ნუ თუ ეს
ასე იყო ტერორიზმის შესახებ ცრუ შეტყობინება სიძეზე გაბრაზებულმა სიდედრმა განახორციელა მოგვიანებით აღნიშნულმა ქალბატონმა ცრუ შეტყობინების შესახებ ინფორმაცია სავარაუდოდ თავადაც დაადასტურა თუმცა ქუთაისიდან ვარშავის მიმართულებით მოძრავი თვითმფრინავი ბუქარესტში მაინც ექსტრემალურად დაეშვა და როგორც იცით მგზავრების ევაკუაციაც განხორციელდა ჩვენ ჩართვაც ჰქონდა საგანგებო და აღნიშნულ საქმეზე შინაგან საქმეთა სამინისტროს იმერეთის რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის პოლიციის დეპარტამენტმა ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის საინფორმაციო ჩენში შესული შეტყობინების ფაქტზე გამოძიება დაიწყო. მოკლედ რეკლამაზე გავდივართ. მადლობა ღმერთს რომ სიდედრი ზარი ყოფილა ეს და დაბრუნდებით მალე. Დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. დიდი მადლობა რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ამ ბლოგში მე მინდა ვისაუბრო გარდა დაუშვათ ამ ინტერვიუს დეტალების, ასევე იმ სოციოლოგიურ კვლევებზეც, რომელიც დღეს სამ პოლიტიკურმა ჯგუფმა წარმოადგენს, უпростоრეთ ერთი რუსთავიორის დაკვეთით არის გაკეთებული ქართული ოცნების და ასევე ევროპული საქართველოს, მაგრამ მანამდე მინდა დავსვა შეკითხვა იმ ადამიანებთან, ვისაც ჯერ არ დამისვამს, ეს არის სალომე უგულავა. სალომე, თქვენგან დავიწყებ ამჯერად. თქვენი მოლოდინი, აი მოდით მოლოდინებზე ვისაუბროთ იმ ინტერვიუდან გამომდინარე, იმ თავარი გზავნილებიდან გამომდინარე, რომელიც მოვისმინეთ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის ბრიფინგიდან. მოგესალმებით ინგა. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. მანამდე ძალიან პატარა რეპლიკას გავაკეთებ. ლიბერალები და ასე შემდეგ ახსენეს. ლიბერალებიც, კონსერვატორებიც, მემარჯვენეებიც, მემარცხენეებიც და ცენტრისტები ყველა ჯგუფში ადამიანები არიან უკმაყოფილოები. უკმაყოფილო ადამიანების საერთო რაოდენობა ქვეყანაში ყველა კვლევის მიხედვით აჩვენებს, რომ არის უმრავლესობაში და უმცირესობაში არიან ივანიშვილის დამცველები, ასე რომ ცოტა სასაცილო ეს იარლიყის ლიბერალები, ლიბერასტები და ასე შემდეგ რის მოწებებასაც ცდილობენ. ახლა რაც შეეხება ინტერვიუს, მე ლიკას პათოსს ვიზიარებ, ჩემი აზრით ეს არის ძალიან შემაშფოთებელი ინტერვიუ, არა იმიტომ რომ მე პირადად მეშინია და ზოგადად არც ასეთი სიტყვების გამოყენება მიყვარს აღმაშფოთებელი, შემაშფოთებელი უმიზეზოდ უბრალოდ ჩვენ უყურებდით გაშიშვლებულ ბრაზს ადამიანის, რომელიც არის უკიდურესად არაადეკვატური რეალობის, დეზორიენტირებული, სრულიად და რომელიც გვეუბნება, რომ მე რა როლშიც მინდა იმ როლში ვიქნები. და გეტყვით რას გულისხმობ ამაში. გვეუბნება თუ მინდა მოხსნი პრემიერებს. დიახ, ბიზნესებს დავალაგებ, ბიზნესები მოდიან ჩემთან, როგორც ბიზნესმენთან. ასე იკითხა, მაშინ პრემიერი ვიყავიო? ესე ჩაკითხვა გააკეთა, როგორც მას უყვარს სიტყვა. არც ახსოვდა რა დროს, რა როლში ვის შეხვდა. თუ არ ვიყავი მაშინ პრემიერიო, მაშინ ესე იგი როგორც ბიზნესმენი ისე შევხვდიო ბიზნესის წარმომადგენლებს. არ აქვს მისთვის ამას მნიშვნელობა, ასევე გვეუბნება, რომ ვერ ხვდება რატო უნდა დაიჭირონ ფარცხალაძე. ფარცხალაძე, ხო, რატო ვერ ხვდებიო? ფარცხალაძე, რომელიც არის ღიად მოძალადე და ჩვენ გვახსოვს კადრები გვაქვს ნანახი მისი ძალადობის და რომლის კორუფციის შესახებ ფაქტები არის დოკუმენტირებული. ჩანაწერებს არ ვეხები, რადგან ეს საკამათო ხდება ხოლმე, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი რამე იქ ჩემი აზრით რეალური არის. ხო, ნუ როდესაც საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი არის თემები, რაღაც სისტემაზე როცა მიდის საუბარი, ამ შემთხვევაში მისი გამდიდრება და კორუფცია არის დოკუმენტირებული, მისი ძალადობა ყველას გვაქვს ნანახი და გვეუბნება, რომ ვერ ხვდებიო. ისევე როგორც ვერ არ გაიხსენა ის ტერორი, სრული ტერორი, რაც 2016 წელს ხდებოდა და ამ თქმა ჩემგან თქვენ არ გჭირდებათ, თქვენ თვითონ იყავით ამ ტერორში პირადი ცხოვრების სამსახველი კადრების გამო. როგორ შეიძლება ეს ადამიანმა ვერ გაიხსენოს თუ ის სრულად არ არის რეალობას მოწყვეტილი. მეორე შემაშფოთებელი ნაწილი არის ერთადერთი დაპირება, რაც მან გასცა. თუ მე მეშლება და სხვა დაპირებაც გასცა, შემისწორეთ. ერთადერთი დაპირება, რომ ყველას მიუჩენს თავის ადგილს, ეს იყო მხოლოდ და ყველაფერს დაერქმევა თავისი სახელი. მე იქ შაშალა იქ რუსთავიორში უნდა რომ განსხვავებული აზრი შეიყვანოს, მაგრამ მხოლოდ რუსთავიორს ეს არ ეხება ინგა. მიშა ბენძე აბსოლუტურად სწორს ამბობდა, მთელი ჯგუფების, საზოგადოებრივად აქტიური ჯგუფების მიმართ არის ფორსირებული შეტევა ქართული ოცნების მხრიდან, რომ ისინი გამოაცხადონ ფაშისტებად, მტრებად. ამ სიტყვებს მე არ ვიგონებ, მათგან გვესმოდა, ეხებოდა არასამთავრობო სექტორს, მედია პერსონებს, იმ ადამიანებს, ვისაც აქვთ განსხვავებული აზრი და შეუძლებელია ეს მისი განცხადებები ამ ფონზე შემაშფოთებელი არ იყოს და ბუნებრივია ზოგ ადამიანს საფუძვლიანად გაუჩენს შიშსაც კი საჯარო სექტორში, რომ შესაძლოა მართლაც კიდევ უფრო აქტიური ტალღა წამოვიდეს მედიის მიმართ რეპრესიის და მედიის მიმართ რეპრესია რუსთავიორის მიმართ უკვე იყო, რომ არა სტრასბურგის გადაწყვეტილება
ეხება ბიძინა ივანიშვილი, რასაც დღეს ამბობს, რომ განსხვავებული აზრი იქნებოდა შესული. ზუსტად ექნებოდა განხორციელებული ის, როგორც გააკეთა მედიის განარჩენ ნაწილში, მათ შორის საზოგადოებრივ მაუწყებელს. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მე ცოტა ხანში გადავალ უკვე ლევან ნატროშვილთან. მანამდე კი ბატონო ვაკა უპასუხეთ და გიას დაუსვა. არა, იმიტომ რომ ჩემს პასუხ რეპლიკა იყო, ჩემს რეპლიკისთვის ითხოვს. კი ბატონო, არაფერი არ იყო. ერთ წუთით. თქვენ ახსენეთ უბრალოდ რომ ლიბერალებსაც, კონსერვატორ ცენტრისტებს და დაასახელეთ კიდე რაღაც იდეოლოგიური მიმდინარეობები, ყველას ახასიათებს ის, რომ უმრავლესობაში არიან უკმაყოფილოები. მე მინდა გითხრათ, რომ თვით შეგრძნება ეკონომიკური, სოციალური, ეს არის სხვა ოფცია, ხოლო პოლიტიკური პრეფერენციები არის განსხვავებული რამ. ნებისმიერ საზოგადოებაში უმრავლესობა არის უკმაყოფილო ყოფით. ეს არის ფაქტი. როდესაც ამორჩეველი აკეთებს არჩევანს, ერთი წუთით. ფილოსოფიურად ეგრეა. ნუ ეწინააღმდეგე. ჩვენთვის ფილოსოფია რთული რამ არის, მე მესმის, მაგრამ თუ დამოწმოთ, იქნებ გაიგოთ, რომ პოლიტიკური პრეფერენცია და თვით შეგრძნება არის განსხვავებული ვექტორები. ყავთ კიდე. ვაცადოთ სალომე რა. კარგით, ვაცადოთ თუ შეიძლება. რაც შეეხება თქვენ თქვით, ინგაც თქვენ აღნიშნეთ, რომ იქ შეტევა რუსთავი 2-ზე და ყველას მიუჩენ თავის ადგილს და ასე შემდეგ და ვიღაცებს შეეშინდა. მე არ ვიცი, ვინმე ატყობს ამ ქვეყანაში, რომ მედია არის რეპრესირებული. მედია არის რეპრესირებული დღეს. რამე ეტყობა ამ ქვეყანას, რომ ვინმე ზღუდავს, ახდენს რეპრესირებას. როდესაც ივანიშვილი საუბრობდა იმაზე, რომ მე გაიძულებთ და შემოვიყვანთ თქვენთან. ხო და აი ეს განგვიმარტე, აი თუ შეგიძლია თვითონაც გასა პასუხი უბრალოდ თუ არ გინდა მოსმენა, შენ ამას არ მოусმენ, ხო? ბიძინა ივანიშვილმა თქვა, რომ ჩვენ დავაწესებთ მონიტორინგს, არ ვიცი ეს ფაქტ ჩეკინგია თუ რა არის, რა ტექნოლოგია, მაგრამ ჩვენ აი ამ ალტერნატიული ინფორმაციის მიწოდებით, ხო, ვაიძულებთ უბრალოდ, რომ თქვენს გამოაჩინოთ თქვენს აი ამ იმაში, რა ქვია, ვირტუალურ სამყაროში ის მოცემულობა, რომელიც აუცილებლად უნდა მომწოდოთ. გარდა ბიძინა ივანიშვილი. ხო გაქვთ თქვენი ტელევიზია, რატო ვერ უკეთებთ ნარატივი, ეს არის ხსევა ლიბერალური. რატო ვერ უკეთებთ ბიძინა ივანიშვილმა. დაასრულოს და მოგცემთ სიტყვას ყველა. ყველა საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაციის მონაცემებით. არის ეს Heritage Foundation-ი, იქნება ეს სოფლიო ბანკი, იქნება ეს დავოსის სოფლიო ფორუმის მონაცემები. კორუფციასთან ბრძოლის ინდექსში 20-ში შედის ევროპის ქვეყნებში, თავისუფალი ეკონომიკის ინდექსში შედის რა სწובה ეს ადამიანი? რა სწובה? თქვენ ესეც არიცით? თქვენ გევალებათ, თქვენის მაინც გევალებათ ინდექსები რა, მოაგროვოთ და დაამუშავოთ. ამასაც ვერ აკეთებთ. რატო გვიყვებით? ამდენად. კარგი, დაასრულეთ რა მოდივარ. ყველა მიმართულებით, სოციალურ-ეკონომიკური მიმართულებით, ჯანდაცვის მიმართულებით, ინფრასტრუქტურის მიმართულებით არის მნიშვნელოვანი რადიკალური ზრდა. ეს არის ფაქტი, ეს არის მოცემულობა. მე განვავრცოთ კიდევ იმიტომ, რომ აი წინ მჯდომის სტუმარიც ასევე ვახტანგ ჭარაია არის მე მგონი ის ადამიანი, ვისთანაც ამ თემაზე უნდა დავსვა კითხვა. კი ბატონო, ბძანეთ და ლევანთან შემდეგ. რეპლიკის საშუალება ძალიან მეცნო. ბიძინა ივანიშვილს ესენი ამეცადინებენ ლაშა ნატრიშვილი ეს შათირიშვილი გაიხსენეთ რა თქვა. იცი რაო, ფილოსოფიურად ეგრეაო კაცო ადამიანს რო უჭირსა და ზის და ღარიბი ადამიანების ფსიქოანალიზს აკეთებს მიუხედავად იმისა, რომ ქვეყნის ეკონომიკა როგორ წავიდეს წინ, გადასახადების კორექცია როგორ მოხდეს და ასე შემდეგ 1000 ზომა ამაზე იფიქროს, ამის ნაცვლად ესეთი ადამიანები იღებენ დიდ ფულს, ყულიფავენ, არა, აუცილებლად ყულიფავენ ბიძინა ივანიშვილს, აი ნებილობებს ასწავლიან, მე ის გამოდის და აი ვიღებთ იმას, რაც მივიღეთ და ერთი წამით რა პოსტივი რატო ვერ ქმნის რუსთავი 2 საპირწონეს? ხოდით ფულს არ ხმის. პოსტივი არ არის ტელევიზია. აბა რა ხართ მაესტროზეც გაходით უკვე. GDS-მა რატო ვერ შექმნა რუსთავი 2 საპირწონე? იმედი რატო ვერ ქმნის რუსთავი 2 საპირწონეს? მაესტრო პოსტივი არ არის ტელევიზია. ძალიან მნიშვნელოვანი რამეს ვამბობ, ეხლა და დამასრულებინე დასრულე ნინო და ლევანთან უნდა გადავიდე და ძალიან სასაცილო ამბავი რა. მაესტრო რომელიც გაანადგურეს, რატო ვერ ქმნის რუსთავი 2
საპირწონეს. პოსტების შესვლის შემდეგ მაესტროს ძალიან დიდი ფული იხარჯება. ვერ ქმნიან რუსთავიორის საპირწონეს და ამიტომ ანადგურებენ მას. მადლობა დიდი. უკაცრავად თუ შეიძლება ეხავე ლევანთან გადავალ შეკითხვა. რა გაცინა? შავი ფული მოდის. შავი ფულია? მაი ვიდეოზე. კარგით, მეგობრებო, მოდით მე შეკითხვას ახლა დავუსვავ. შენ აფრიკიდან მოდის ფული? საერთაშორისო გამჭვირვალობა არის ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც გახდა ყველაზე დიდი შეტევის ობიექტი, შეიძლება ითქვას, ამ დღეებში და ლევან, თქვენი სათქმელი რა არის? რატომ აღმოჩნდით მტრის როლში, რატომ ხდება ასეთი შეტევა, თუნდაც თქვენს ორგანიზაციაზე, არასამთავრობო სექტორზე მთლიანად და აი ამ ინტერვიუსთან კონტექსტში მინდა მოვისმინო თქვენი პასუხი ზუსტად. კი ბატონო, მეც ვეცდები რომ საპრეზიდენტო არჩევნებს ცოტა დაუბრუნდეთ, ვინაიდან რეალურად ეს ყველაფერი საპრეზიდენტო არჩევნებთან არის კავშირში. ინტერვიუზე ვსაუბრობთ, კავშირში არის რა თქმა უნდა, თუმცა ეს არ არის ერთადერთი საკითხი, რომელზეც ინტერვიუც მედიასთან შეხვედრებიც და ყველაფერი რა ჩვენს. ცოტა უკან დაუბრუნდები, ასე ვთქვათ, დროში, რამდენიმე თვით ადრე. ანუ რა ხდებოდა მაშინ და რატომ ზოგადად აი რისი შედეგი იყო ეს ინტერვიუ, ხო? ანუ რატომ ვიხილეთ ესეთი ინტერვიუ ბიძინა ივანიშვილის გამოსვლა საერთოდ, ანუ რატომ ჩაერთო იგი საარჩევნო კამპანიაში? აი ეს შეიძლება ბევრისთვის მოულოდნელი ყოფილიყო რამდენიმე თვით ადრე, ხო? რეალურად ყველანი რამდენიმე თვით ადრე მოველოდით, რომ ეს არჩევნები იქნებოდა ერთ-ერთი ყველაზე მშვიდი არჩევნები არასაინტერესო ჭყალებში, ვინაიდან პრეზიდენტის უფლებამოსილებები იმდენად შეიზღუდა საკონსტიტუციო ცვლილებებით, რომ რეალურად ამ სკამისთვის, ასე ვთქვათ, ბრძოლა ასეთი მოლოდინი ჰქონდა თქვენ? ასეთი მოლოდინი ჰქონდა, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ბოლო არჩევითი, ბოლოჯერ უნდა ავირჩიოთ ამ კონსტიტუციის ცვლილებების შედეგად. სამართლებრივად რო შევხედოთ და პოლიტიკური მნიშვნელობის მიხედვით რო შევხედოთ, ეს რა თქმა უნდა ყველაზე ნაკლებად მნიშვნელოვანი არის ძალაუფლების მხრივ, ანუ პრეზიდენტი რომც გახდა სიტყვაზე ოპოზიციური პარტიის კანდიდატი, მას არ ექნება სამართლებრივად არანაირი ბერკეტი, უბრალოდ ექნება ძალიან მცირე ბერკეტი, რომ ზოგადად რამენაირად ხელი შეუშალოს სახელმწიფო პარტიას, ხო, იმიტომ რომ მათ აქვთ რეალურად მონოპოლია, დომინირებენ ყველა სახელმწიფო პოსტში, როგორც ცენტრალურ, ისე ადგილობრივ დონეზე, ხო? რეალურად ამას მოველოდით, მაგრამ შემდეგ უკვე ნახეთ, რომ საარჩევნო კამპანია ძალიან გამწოვდა, ხო? რატომ მოველოდ კიდევ ერთი რაც დამავიწყდა მე თქვა, ხო? ჩვენ დავინახეთ, რომ ქართულმა ოცნებამ თავისი კანდიდატი არ წარმოადგინა საპრეზიდენტო არჩევნებზე და ხარს უჭერდა სალომე ზურაბიშვილს და ეს მხარდაჭერა თუ თავიდან დააკვირდებით იყო საკმაოდ ესე ვთქვათ სუბუქი მხარდაჭერა, მაგრამ მას შემდეგ რაც უკვე დაიწყო აი ასეთი ტიპის პოლარიზება, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ პოლუსებს შორის, ასე ვთქვათ, თავარ პოლიტიკურ მოთამაშეებს შორის, დაიწყო გარკვეული ჩანაწერების გავრცელება, ფაქტობრივად სერია იყო ამ ჩანაწერებისა და გაჩნდა იმის საფრთხე, რომ რეალურად საზოგადოება ძალიან უარყოფითად შეიძლება განწყობილიყო მმართველი პარტიის მიმართ, ვინაიდან საკმაოდ წონადი და საფუძვლიანი პრეტენზიები ისმოდა აი ამ ჩანაწერების შემდეგ საზოგადოებაში, ჩემი აზრით, აქედან გამომდინარე ალბათ ქართულმა ოცნებამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ მთელი ძალები მიეხმარა უკვე ამ კამპანიისთვის და უკვე მათთვის უკვე რაღაც პრესტიჟის და რეპუტაციის საკითხი გახდა და ამიტომაც ხედავთ, რა ვიცი, თუ შეხედავთ თქვენ სარეკლამო გოლებს, ბიძინა ივანიშვილიც არის იქ სალომე ზურაბიშვილის ფაქტიურად ეს არის ოცნების საპრეზიდენტო კანდიდატი, ხა ძალიან სასაცილო ოცნება როცა არჩევნებში მონაწილეობდა და მაშინაც კი არ იყო ხოლმე ბიძინა ივანიშვილი რეკლამის ერთ-ერთი მონაწილე, ხო? გათამამდნენ ცოტაო. ანუ რისი თქმა მინდა, ხო? ანუ როდესაც ეს ტემპერატურა აიწია, რეალურად ქართული ოცნება დადგა რაღაც პოლიტიკური კრიზისის წინაშე და შესაბამისად ეს გადაწყვეტილებები იქნა მიღებული, რომ ბოლომდე თავის რესურსი გამოეყენებინათ და მათ შორის ან ჩვენზე თავდასხმებთან რომ მივიდეთ უკვე, ხო, აი ამ პასუხზე, ეს იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება ალბათ მათი მხრიდან, ვინაიდან მათ როგორც ჩანს ვერ ნახეს სხვა ბერკეტი, რომ ის კრიტიკა, რომელიც ჩვენს მიერ იქნა წარმოდგენილი, განსაკუთრებით აი განცხადების სახით, ხო, 13 არასამთავრობო ორგანიზაციის
ორგანიზაციამ, რაც გავრცელა მას შემდეგ დაიწყოს ინტენსიფიცირება ამ კონკრეტულ თავდასხმების. როგორც ჩანს, არ იყო საფუძვლიანი არგუმენტები მათ ხელში, რითაც დაარწმუნებდნენ საზოგადოებას, რომ ეს ჩანაწერები არ არის სარწმუნო, არის ტყუილი და რეალურად ქართული ოცნება არ არის იმ შესაძლო კორუფციულ სქემებში გარეული და აქედან გამომდინარე შეიძლება იქნა მიღებული გადაწყვეტილება, რომ მოდი ჩვენ არგუმენტები კონკრეტული ფაქტების წინააღმდეგ კი არ წარვადგინოთ, არამედ იმ ხალხის დისკრედიტაცია მოვახდინოთ, რომლებიც ამაზე საუბრობს. ჩვენ ასეთი რაღაცა არ გვახსოვს, სხვა ხსნა უბრალოდ არ აქვს, იმიტომ რომ კრიტიკა ჩვენ მიშა ამბობდა, რომ გსმენია ადრეს, მაგრამ ასეთი მიზანმიმართული კამპანია, ბინძური კამპანია, ხო, არასოდეს მე 2012 წლიდან ვაკვირდები არჩევნებს და არასოდეს ასეთი რაღაცა ჩვენს მიმართ არ ყოფილა და შესაბამისად აი როგორც იქ ექცევიან არასამთავრობო ორგანიზაციებს, მალე შეიძლება საერთაშორისო ორგანიზაციები გამოაცხადონ უცხოურ აგენტებად. ძალიან უსულია თავისი სტილით. თავისთავად ეს არის ძალიან ასე თქვა საშიში ქვეყნისთვის ჩემი აზრით, იმიტომ რომ ასეთი კრიზისები, პოლიტიკური კრიზისები ანახებს რეალურად პარტიის ხელისუფლების რეალურ სახეს, ხო და ჩვენ დავინახეთ, რომ რეალურად შეიძლება ეს იყოს რეალური სახე ქართული ოცნების, რომელიც აი კრიზისზე რეაგირებს ასე, ხო, ვიღაცების დისკრედიტაციას ცდილობს და მომავალში უკვე არაფრის გამორიცხვა აღარ შეიძლება, ხო, აქ როდესაც საუბარი იყო, ასე ვთქვათ, ირონიულად მიდიოდა საუბარი, აი რუსთავი დაარბევენ თუ რაღაც, ხო, ტელევიზიებს, ანუ არაფრის გამორიცხვა რეალურად არ შეიძლება მომავალში, თუ საზოგადოება ყურადღებას მოადუნებს ყველანაირი სცენარი შეიძლება განვითარდეს ქვეყანაში. თან ხათაშორის შეგახსენებთ, რომ რუსთავი 2-ის არსებული მფლობელების ასე ვთქვათ ხელიდან მიტაცება იყო უკვე ერთ-ერთი მცდელობა ასეთი და სტრასბურგის გადაწყვეტილება რო არ ყოფილიყო კი ოფიციალური პრესკონფერენციაც ნახეთ ჩვენ ყველა. ანუ არაფერი ისეთი არ ხდება და არ პროგნოზირებ ისეთ რაღაცას, რაც აქამდე მცდელობის დონეზე მაინც არ იყო და ასევე კიდევ ერთხელ გავახსენებ ჩვენს ასე ვთქვათ კოლეგებს, რომ აი ეს ნარატივი ასე ვთქვათ, ხო ადრეც ყოფილა, ხო, თუ გახსოვთ, მრავალჯერ, თავის ბევრჯერ იყო უკვე ეს ამაზე საუბარი, რომ ქართული ოცნება აკეთებს რაღაც კარგ საქმეებს, მაგრამ არ შუქდება შესაბამისად და ამისთვის თუ გახსოვთ, შეიქმნა საერთოდ GDS-ზე 2030, ხო, თავარი მიზანი რა იყო მაშინაც. ეგ იყო მიზანი, რომ ალტერნატიული ინფორმაცია მიეწოდებინათ საზოგადოებას, მაგრამ ნუ როგორც ჩანს ეს არ მუშაობს, იმიტომ რომ საზოგადოება თავისთავად უფრო კრიტიკული მოდით, აი ზუსტად ამ თემიდან გამომლევად მე კიდევ დაგისვავ თქვენ მოგვიანებით კითხვას, რაღაცის თქმა გსურთ ლიკა და გადავდივარ გიასთან და უბრალოდ მინდოდა გამემატებინა რომ ლევანი წარმოადგენს ორგანიზაციას რომელიც არის ახლა დარტყმის ცეცხლის ქვეშ არის. კი, ცეცხლი გაუხსნეს პირდაპირ დირექტორი და მთლიანად როგორც ჩანს, მაგრამ თავარი არის ორგანიზაციამ ბერლინის ოფისმა განაცხადა ამას წინათ ძალიან მკვახე რამ თქვა რომ ძალიან მძიმე რამ გვითხრა ჩვენ რეალურად ხალხო თქვენთან ხდება სახელმწიფოს მიტაცება მოხდაო და როდესაც ამ კითხვაზე ამაზე დაუსვა შეკითხვა ჟურნალისტმა ბიძინა ივანიშვილის გუშინწი 4ჯერ დავაკვირდი ზუსტად, აი 4ჯერ დაუსვა შეკითხვა და აიცილა ძალიან, ესე იგი, ცუდად აიცილა. სახელმწიფოს მიტაცება, აი ზუსტად ამ თემით მინდა რომ გადმოვიდე თქვენთან გია. რას ნიშნავს? აი თქვენ როგორ აღიქვამთ პოლიტიკური კრიზისი? ფაქტია, რომ საზოგადოება დაზაფრული ისმენს ამ ჩანაწერებს, ჩვენ მოგწონს თუ არ მოგწონს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აქ სისტემაზე როცა არის ლაპარაკი, ორი кейსი მინდა, რუსთაველზე გამოვიდა, გამოვიყვანო ხალხი, რომ იქ რაღაც ციხეში ჩაწერილი ფარული ჩანაწერებია თუ ზაზა ოქუაშვილის ჩანაწერებია თუ სხვა, ეს ყველაფერი თავისთავად ძალიან მნიშვნელოვან თემებს შეიცავს. ანუ ჩვენ შეიძლება არ მოგწონდეს ფარული ჩანაწერები, მაგრამ ის შინაარსი, რასაც აქედან ვისმენთ, არის ძალიან შემაშფოთებელი. და აი ამ ფონზე პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებები. თქვენ რა შეფასებას აძლევთ ამას? კი ბატონო, მოგესალმებით ყველას, მივესალმები თქვენს მაყურებელს, მსმენელს. შეფასებას მისცემ დაახლოებით აი სიტუაცია გავს ახლა აი დღევანდელ ფაქტს, როდესაც სიდედრის გამო დასვეს, სიდედრის ზარის გამო დასვეს თვითფრინავი და იქ გარეთ როდესაც ვიყავით გასულები, ვალკამ იხუმრა ესე, რომ საინტერესოა თუ რომელ პოლიტიკურ ზალას უჭერენ მხარს სიდედრი და სიძე და ესეც ხომ არ იყო რაღაც გარკვეული პოლიტიკური ესეთი ნიშნის გამო გაკეთებული ეს გაბრაზება. აი როგორი ფორმატია იცით კი აქვს და ეს როგორი რაღაცა იცით საზოგადოება უკვე რამდენიმე ხანია არის
დაზაფრული და იმის ნაცვლად რომ აი ჩვენ ვირჩევთ ბოლო პრეზიდენტს, ბოლოჯერ ვირჩევთ, ასე ვთქვათ, პრეზიდენტს, მთელი ხალხი რაღაც ჯერჯერობით აი კიდევ ერთხელ ვიტყვი, გაურკვეველია ვის ვირჩევთ. მე ძალიან ბევრ პოლიტიკოს დავუსვი ეს შეკითხვა და სამწუხაროდ ვერ მივიღე ამაზე პასუხები, აი ვის რა უფლებები აქვს. კი არის იქ რაღაცები ჩამოწერილი, მაგრამ და მთავარი მომენტები, რომელიც მე მაინტერესებს, როგორც არა ჟურნალისტს ამ შემთხვევაში, არამედ ამ არჩევას, რომელიც უნდა მივიდე 28-ში და მოვიხადო ჩემი სამოქალაქო ვალი. ხო, მოვიხადო ეს ქვეყნის წინაშე. ბატონო, წერ მე ჟურნალისტი ვარ, გია გაბრიჭიძე, საქართველოს რესპუბლიკაში და სხვა. საქართველოს კიდე არსებობს საქართველოს რესპუბლიკა. გილოცავთ. მადლობთ 100 წლის გავხდით ახლა. გადასარევი და კი. ხო და აი უყურეთ რაშია საქმე იგა, როდესაც ხდება აი აქ შედან ქალბატონები, რომლებიც აი ესეთ ფაქტობრივად ბიზინა ივანიშვილის ყველა სიტყვა რამდენჯერ გაიმეორა რაღაც იქ რამდენჯერ ახსენა რუსთავი ორაგერ ქალბატონიკას უყურებია ძალიან დაკვირვები და ჩაკვირვებით, ხო? არა, ხო დაითვალეს ეს კი გასაგებია, ეგ არის თვითონ დათვლის ფაქტორი არის თვითონ სასაცილო. დათვლის ფაქტორი არა, 12-ჯერ უხსენებია მე კიდე რაღაც თვეებია და რაღაც და ხო რაღაც. მოусმინოთ დიდი ხანი. ახლა რაშია საქმე ის და როდესაც ესეთი რაღაცა, ნუ ქალბატონი, რომელიც აწარმოებს მედია მონიტორინგს, ხო, თუ არ ვსდები? არა, უბრალოდ უსმე ყურადღებით, იმიტომ რომ ეს კაცი წვეთ ჩემს ამ ქვეყანაში და თქვენ ბეცად და ჩვენ ბავშვების არის სულ რამდენიმე გაზეთი, ხა მე არ გეკითხები თქვენ ისიც თუ არა რომ გაზეთი ძინძინ დაიხურა, მაგრამ საქართველოს რესპუბლიკა ჯერჯერობით და ხო და ახლა რაზე მინდა რომ ვილაპარაკო სახელმწიფოს მიტაცება, სახელმწიფოს მიტაცება, რაზეც ლევანის უკაცრავად. აი იწყება მე მგონი სახელმწიფოს მიტაცება რაც შეეხება თვითონ იმას აი არის ერთი ძალიან საინტერესო მომენტი რომ არის ერთი ძალიან საინტერესო რაღაც სახელმწიფოს მიტაცებაზე მე პირდაპირ ვიტყოდი რომ მაგალითად ჩემი დამოკიდებულება ვინც კითხულობს საერთოდ თქვა თუ რას წერ იციან თუ რა არის არასამთავრობო სექტორის და საერთოდ სამოქალაქო საზოგადოების მიმართ არ არის მთლად ისეთი დადებითი და აღფრთოვანებული დედა ეს რას მოვესწარით და როგორ გვეშველა და რაღაცა იმიტომ რომ თვითონ სამოქალაქო საზოგადოების აღქმა არის ოდნავ სხვანაირი საერთოდ ზოგადად სამოქალაქო საზოგადოება არის აბსოლუტურად სხვა აი მარტივეს მაგალითს ვიტყვი სამოქალაქო საზოგადოების ყველაზე უკეთეს მოდელს და ფორმას წარმოადგენს ეკლესია ნებისმიერ რელიგიური თქვათ ისეთი და ეს არის ბატონო თქვენ არ ხართ თქვენი სამოქალაქო საზოგადოება ვარ და სამოქალაქო საზოგადოების მშენებლობის მომენტზე მაქვს მე ლაპარაკი რომ არა მხოლოდ ეკლესია სხვა რაღაცების არის მე ვთქვი ერთ-ერთი ასოციაცია 20-25 წლის მანძილზე ათეულობით 1000 ადამიანისთვის უფასო იურიდიული დახმარება რო აქვს გაწეული იცით ივანიშვილს რო ავიწროვებდნენ სააკაშვილის დროს რო შემოვიდა პოლიტიკაში ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის გამჭვირვალობის განცხადებები გახსოვთ თქვენ არ მახსოვთ ვაკაც არ მახსოვს მაშინ ჯოზეფ კეის პიარში იყო მე მგონი იცით რა არის ერთ წამი ვაკა არის კომუნიკაციების სპეციალისტი ეხა მოდი ერთი წამი ერთი წამი ყველაფერს დავარქვათ თავისი სახელიო ხო თქვა ბატონმა ბიძინა მოყურეთ ვაკა არის კომუნიკაციების სპეციალისტი პიარში მას ვინც ფულს გადაუხდის და დაუკვეთავს იმაზე იმუშავებს ჯოზეფ კეი უხდიდა ფულს რომელმაც მიშას დროს იმედი წაართვა პატრიკ კაციშვილების ოჯახს ჯოზეფ კეიზე მუშაობდა მერე სხვამ გადაუხადა სხვაზე ეხა ივანიშვილი უხდის ფულს და მუშაობს ივანიშვილზე ამიტომ არც ერთი თქვენი სიტყვა ხო ნუ ეხა რა არის მართლა პრემიას მოგცემენ ამდენს რო იცინი თუ რა ერთი წამით არც ერთი ვაკა სიტყვა მე არ მაინტერესებს აქ რა გიას ნაკლებად ვიცნობ არ მე მაინტერესებს ვინც მომიწევს აი აქ ვინც ხედავთ ჩვენს თავზე ერთი წისქვილის ქვა არ დატრიალებულა იმ 9 წელშიც და ამ 6 წელშიც და ვაკა შენი ცინიზმი და თუ ირონია თუ რა ვიცი რაც არის ეგ ცოტა უადგილო მეჩვენება რა და თქვენი რეპლიკებიც რა ესე იგი მე მივხვდი ახლა ამ ჯგუფმა ეს სამი მშვენიერი ქალბატონი ოზის 5 წუთის წინ მიიღო ერთდროულად მე მგონი მიიღო მესიჯი და ძალიან აღტაცებული მათვალიერებდა მას შემდეგ ესე იგი თურმე ეს ინფორმაცია მიიღეს და ესე იგი მე მაინტერესებს რა მე ნამდვილად თქვენ ახლა თქვენ რა ცდილობთ დისკრედიტაციას კომპრომეტაციას არა აბსოლუტურად არ მაინტერესებს თქვენ და თქვენი პოსტივი ცდილობს
ბლაფის შესხმას არასამთავრობო სექტორზე, პირადად ეხლა არასამთავრობო სექტორთან დაკავშირებით. კარგი. ყველაზე ვიცი ვანიშვილში არის. აი ხა მომისმის. არასამთავრობო სექტორთან დაკავშირებით. მე მაინტერესებს მაპაგიე, ჩემი მოწვეული სტუმრები არიან და მე მაინტერესებს მისი პასუხი გთხოვ. და რაც შეეხება იმ ალბათ საქმიანებელ სიდეთს მე დავინტერესდი მისი პარტიული კუთვნილებით კი არა, მე დავინტერესდი იმით თუ ვის აძლევს ნეტავ ხმას ეს ხალბატონი. ისე სიზმრებში არ წასულა. პუტინმა რო შეუკეთოს პიარი, იმას გაუკეთებ პიარი. ანუ მაგრამ ახლა მუშაობდით, გადავამოწმებთ თქვენ. მე მუშაობდი ერთ-ერთ ბრენდზე, რომელსაც მაშინ აკონტროლებდა ჯოზეფ კენი. ერთი და რა? ტაში. არაფერი, არაფერი. უბრალოდ მე ვამბობ ერთი შეხვალ რომ ყველა ჩვენ ეგეთ ბრენდებზე არასდროს არ გვიმუშავი, ამაშია თქვენ შორის განსხვავება. ხმაურია და ეს ხმები იფარება რა. იმას ვამბობდი, რასაც ფიქრობდი, რა მხედველობაც გქონდა, ისიც მჯეროდა იმისთვის ვიბძოდი და ხანდახან არ უნდა თქვა, შეზღობარეობაში არ ვიტყოდი. კარგი. კარგი. არასაკეთებდი, რასაც გიკვეთავდა. ივანიშვილია შენი დამკვეთი და ვერავის ვერ დაარწმუნა კარგი. ხონდეს დიდი სიამოვნებით თქვენს ოპერატორს ხოდი რომ მთლიანობაში გვაჩვენოს ბატონი ვაკა აი როგორ ზის მისია ქვეყანა არის მისი და ეს არის ადამიანის ტიპი რომელიც მუდმივად არის იქ სადაც ძლიერები არიან მუშაობს ყოველთვის ვაკაზე არ საუბრობ არა ამიტომ მე მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ასეთი ადამიანის აზრი არ არის საინტერესო ნინია ძალიან მალე გადმოვა თქვენთან გია ეთეწოთი არა სალომე ჟურნალისტი რაღაცა დისპროპორცია არის აშკარა. კი, მე მაპატია. ორ სიტყვას ვიტყვი აუცილებლად. მხოლოდ ასეთი ადამიანები იცავენ დღეს ივანიშვილს და მაგიტო. გასაგებია. უკაცრავად განსაკუთრებით ჟურნალისტებს მინდა გთხოვოთ. მომეცით საშუალება. არა, არ გაჩვენეთ. დაასრულოთ გიამ და ისევ უნდა გადმოვიდე ძალიან მალე თქვენთან. გია დაასრულეთ თუ შეიძლება. ეხლა რაც შეეხება პირველ რიგში იმ ინტერვიუს, რაზეც უნდა ფაქტობრივად უნდა გვესაუბრა, ხო? მართალს გეტყვით და მე ჩემზე არანაირად საქართველოს რესპუბლიკის მე გეტყვით გაგახსენებ არა კიდე სადღაც მუშაობთ თქვენ სად მუშაობ სხვაგანაც მუშაობ ბოტანიკურ ბაღში ივანიშვილის ბოტანიკურ არა ეს ივანიშვილის არა საქართველოს ბოტანიკურ ბაღში ხალხი ინგა აი არაფერი ივანიშვილს დღეს იცავენ ის ხელფას უხდის კარგი გავიგეთ ჩვენ ვერადოს ვერ იტყვით ივანი ვერ გააკრიტიკეთ ეს არის საკმაოდ თქვენ რო არ გიხულობთ სტატიებს მოგიტანოთ რა თანამდებობა ჟურნალისტი ხო საზოგადოებასთან ურთიერთობა პრესასთან ურთიერთობა როცა დიდი მადლობა უკაცრავად გია დაასრულეთ და გადმოვდივართ ჩემზე ამ შემთხვევაში მე უბრალოდ მინდა რომ შევახსენო ხო ის არ არის ხო თავარი რა მომისმინე არა ერთი და ამას ეს უნდა თქვა აუცილებლად, იმიტომ რომ მე მუშაობდი 200-ში შმატრულს ვიღებდი და როცა ვანო მერაბიშვილმა ალბათ სახს ნუ დროს რო მაგ ვიყავი, მაგას თქვენ ვერ წამოგვადა. მე არა, ერთი წამით რა დავამთავრებინე. მაშინ პირდაპირ თქვა რომ ხელფას არიღებს ივანიშვილისგან. მასთან მე ივანიშვილისგან არ ვიღებ ხელფას, მე ვიღებ ხელფას. თქვენიც არის სხვათა შორის. არა, არ არის ჩემი. ივანიშვილი ინახავს. კარგი და მეგობრებო, ხო, დაასრულე გია. ხო, გასაგებია. და არის ესეთი რაღაც, ხო, მუშაობდი ხა, ვიღებდი დარდუბალა 2-ს, სხვათა შორის სცენარებს წერდი, ნუ შმატრულს ვიღებდი და სხვათა შორის თქვენს ტელევიზიაში ვიყავი მოსული, აი იმ შმატრულთან დაკავშირებით მაშინ მოგვიწვიეთ მე და ის ჩემი რამდენიმე კოლეგა, მაგრამ ეს ნუ ცხადია არ გახსოვთ ის უფრო. ხო და აი ხა რაც შეეხება მოკლედ ძანეთ თუ შეიძლება და ბატონ ვახტანგთან უნდა გადმოვიდეთ. არა მე საპასუხო. კი, ყველას გექნება დრო გვაქვს 1 საათი, მეგობრებო. უბრალოდ ხელს უშლით ერთმანეთს გისმენ დაასრულეთ. და ეხლა რაც შეეხება ინტერვიუს მე და აი საერთოდ ამ უბრალოდ ჩვენ სახელს დავარქმევთ ყველას. თქვენ არქვენ სახელს ყველას. აბა ივანიშვილმა უნდა დაგვარქვას აბა ხა თქვენ უნდა გვარქვას არხანაცვლიშვილმა უნდა გვარქვას მარტო სახელები და შალვარამიშვილმა დიდი მორალური ავტორიტეტი
ვიტყვი რომ უბრალოდ მე ინტერვიუდან კი არა საერთოდ წინასაარჩევნო პერიოდიდან ველოდებოდი აბსოლუტურად სხვას რომ ხმები აი საშინელი ჭუჭყია ეხა ეთერში მორალური ავტორიტეტი მორალზე არ ვილაპარაკოთ მე არ ვაპირებ მორალზე ლაპარაკი თქვენ საუბრობთ მორალზე თქვენ საუბრობთ მორალზე ხშირად მე არასოდეს არ ვსაუბრობ მორალზე მოდი თუ შეიძლება არა დაასრულეთ გია და უნდა გადმოვიდეთ რეპლიკა უბრალოდ ვახსენებ შემდეგ ლიკა ნინია და ისევ ესეც მე ძალიან ბევრ პროექტში მაქვს მონაწილეობა მიღებული საქართველოს საზღვრებს გარეთ სოციოლოგია, მარკეტინგი, PR და ასე შემდეგ და ასე. მე ვერაფერ სამარცხვინოს ვერ ხედავ იმაში რომ მუშაობდი ეს ერთი. მეორედ იქ ვიღაცას ვახსოვარ 2011 წელს ეხო კავკაზა ეს არის თავისუფალი თავისუფალი ევროპა ვახიძესავით შეძიატა ქოშა დისიდენტი ხავი ალბათ უბრალოდ ჩვენ არ ვიცოდით არა შეუძლებელია რა ჯერ ძალიან გხოთ რა მაშინ რეკლამა უნდა გაუშვა იმიტომ ხმები არის მის უბრალოდ ერთმანეთს რო ეხა კავკაზაზე გამოქვეყნდა ჩემი ავტორობით პუბლიკაცია სოციოლოგია სტრახა ეს არის 2011 წელი ეს ირონიული ინტონაცია რომელიც აბსოლუტურად გაუგებარია თქვენ ფსიქიურ მდგომარეობაზე უფრო აღწევს გამიხარდა კიდევ ერთი დისიდენტი აღმოვაჩინე იმ 9 წელს ძალიან კარგი რაც შეეხება არასამთავრობო სექტორის მიმართ მოკლედ ბძანეთ მე ვახტანგთა უნდა გადმოვიდე და ისევ დაგიბრუნდებით თუ გააჩერებთ იმ ფლანგს გვეცინება და რა ვცდილობ და იმედია რომ მომცემენ საშუალებას თქვენ ადგილას მაშინ გამოვაცხადებ მოდით რა რეკლამა იმიტომ რომ გადაცემა უბრალოდ ესე ვერ გაგრძელდება არის მის არანაირი ხმა და მე გთხოვთ რადგან თქვენ ხართ ჟურნალისტები მე მგონი უნდა მიხვდეთ ახლა რასაც გთხოვთ რომ მომცეთ საშუალება გისმენთ ვაგ არასამთავრობო სექტორს რაც შეეხება ბატონ ბენი აღარ არის ამ იმას დარბაზში ბატონი ლევანია არასამთავრობო სექტორი და ყველაზე დარტყმის ობიექტი დღეს საერთაშორისო გამჭვირვალე აი რაში მდგომარეობს ის დარტყმა მითხარით აი რა არის ეს კრიტიკა რომელიც გამოიხატა მათ მიმართ მაშინ ვათქმევინოთ რაში მდგომარეობს თვითონ ხო მოვისმინეთ და რაში გამოიხატება იზღუდება ართმევს ოფისს ვინმე შეუწყვიტა დაფინანსება არა ტრიბუნა არ სარგებლობს კომუნიკაცია ძალიან დიდი არა ეს არის დისკრედიტაციის მცდელობა სოციალურ ქსელში გაჩაღებული ფაშისტების ძახილი მათი მისამართით ეს კატასტროფაა როდესაც ნიკა გვარამიამ გააკეთა განსაკუთრებით თუ ვერ გააჩერებს ნიკა გვარამია არ გვაინტერესებს არა მე მაინტერესებს არა ჩვენ ხო საუბრობთ რატომ დაერქვა ორგანიზაციებს რომ ხარს უჭერენ ფაშისტებს ნიკა გვარამიას განცხადება იყო ფაშისტური განცხადება. როდესაც ის ლაპარაკობს სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერების იზოლაციაზე, სამაგალითო დასჯის აუცილებლობაზე, ეს ჩემი აზრით არის ფაშისტური განცხადება. როდესაც ჩვენ არაფასებ ამ განცხადებას როგორც ფაშისტურს ესე კი შეხარ ლოგიკურად გადავდივარ ლევანთან უკაცრავად ლევანს უნდა ვაპასუხებინო საუბარი არის სწორედ საერთაშორისო გამჭვირვალობაზე და სხვა არასამთავრობო ორგანიზაციებზე ლევან ალბათ გექნებათ პასუხი და უნდა დაუსვა უკვე ვახტანგ შეკითხვა გისმენთ ალბათ აქ ყველას გვესმის რომ ეს ნიკა გვარამიას პოსტი და მასზე გამოხმაურება უბრალოდ საბაბი იყო რომ ჩვენზე მოხდარიყო თავდასხმა და არა არ მიგეცათ ეს ადეკვატური რეაგირება ვენც უნდა გთხოვოთ ვაკარო ვაცადოთ პასუხი ერთი ზოთი ანუ ეს საბაბი იყო მაგრამ მე არ ვფიქრობ რომ ეს საფუძვლიანი საბაბი იყო ვინაიდან ზოგადად ნიკა გვარამიას ნებისმიერ ადამიანს რომელსაც ღიათ აქვს დაფიქსირებული თავის პოზიცია რომ თავის პოლიტიკური გემოვნება საზოგადოებაში და არ არის სახელმწიფო თანამდებობის პირი არანაირი ბერკეტი არ გააჩნია ზოგადად იმაზე რომ ვიღაცა დევნოს ან ასე შემდეგ ანუ მათ ერთი წუთი თუ შეიძლება აი წერენ რომ საშინელი ქაოსიაო და მოусმინოთ ერთმანეთს და დავასრულებთ ნებისმიერ პირს აქვს უფლება გამოთქვას აზრი ხო შესაბამისად ეს ფაშისტური იქნება ქსენოფობიური თუ ასე შემდეგ შეუძლია რომ გამოთქვას ჩვენი ასე ვთქვათ კანონმდებლობით და საერთაშორისო გამართლებრივი პრინციპებით ხო თუმცა ეს რა თქმა უნდა არ ნიშნავს რომ მე მომეწონა გვარამიას განცხადება ან სხვისი განცხადებები მომწონს. ხო უბრალოდ აქ რაზეც საუბარი რომ
ასეთი ტიპის განცხადებები ძალიან ხშირად ვისმენთ ხოლმე სხვადასხვა პოლიტიკური ჯგუფების მხრიდან. პარლამენტში ნაკლები განცხადებები ისმის, რა ვიცი, ერთმანეთს ეჩხუბებიან ხოლმე, უარეს რაღაცებს აბრალებენ ერთმანეთს, ხო? ეს არ ნიშნავს იმას, რომ ყველა ვინც კი განცხადებას გააკეთებს ამ ქვეყანაში, ყველას უნდა გამოვეხმაუროთ და კომენტარი უნდა გავაკეთოთ ამაზე და განცხადებები უნდა გავავრცელოთ, რომ იმან რატო თქვა ეს, ხო? ანუ ამაზე აქ საუბარი, რომ ხა ყველა განცხადებას ჩვენ ვერ გამოვეხმაურებთ, ჩვენ გვაქვს ჩვენი საქმე, ჩვენი ნიკა გვარამი არის მედია პერსონა მედია პერსონა არის ხელმძღვანელი ერთ-ერთი რეჟიმის მედია პერსონა ბევრია ამ ქვეყანაში რომლებიც აკეთებს სხვადასხვა განცხადებებს ყველაფერს ვერ გამოვეხმაურებთ ყველაფერს თქვენ რა გაინტერესებს რატომ არ შეაფასეთ სათანადოდ ეს განცხადებები რა გაინტერესებს თქვენ ჩვენ ბიაზი გაინტერესებს ეხლა მე ისევ განცხადებაზე გაინტერესებს ჩვენი მე ვფიქრობ რომ ეს იყო ცუდი განცხადება არ მომწონს ამოვწერეთ ეს თემა. ფაშისტური მე ასე ტერმინოლოგიას არ ხმარობ, იმიტომ რომ ფაშისტური არის განცხადებებში. ერთი წუთი. სეგრეგაციის ნიშნები ეკითხები. ხომ მკითხე, ამაცად ეხლა პასუხი განაც იგივე თხოვნა მაქვს და ასრულებინეთ ადამიანს და ვახტანგ ჭარაიასთან მაქვს ეხლა ერთი კონკრეტული. ხო, რა თქმა უნდა, როდესაც გასცემთ. ფაშიზმი, ნაციზმი და ესეთი რაღაცები არის კაცობრიობის წინაშე, ასე ვთქვათ, მიმართული დანაშაული და ჩვენ გვახსოვს ისტორიაში ვინ იყვნენ ფაშისტები და ნაცისტები. ამიტომ ნაცისტები და ამიტომ მე ამ სიტყვას ახმარობ ეს არ ქვია ბანზე და ყველას ფაშისტს არ ადამიანებს არის სეგრეგაცია. თევნა უკაცრავად თევნა როგორ არის? თევნა როგორ შეიძლება იყოს განცხადება, ხო? ანუ თევნა ვერ შეიძლება გავდევნოთ და საჯაროდ უნდა დავსაჯოთ ეს. უკაცრავად ხა თქვენ თუ არ გესმით ეს საკითხი და სამართალში არაფერი გაგიგებათ ეხა მე დიდი მადლობა მეგობრებო მე გადმოვდივარ ეხლა ვახტანგ ჭარაიასთან ასეთი შეკითხვით რომ არ იყოსო კრიტიკა რეალურად რუსთავიორის კონტექსტში იყო ესეც ნათქვამი მაგრამ ცოტა ხნით დავივიწყოთ რუსთავიორი ქვეყანაში დაინახავდნენ მაყურებლები მხოლოდ აღმშენებლობას აი ლიკა მე თქვენთან უნდა გადმოვიდე ამ შეკითხვის მერე და იქნებ მოусმინოთ ანუ ქვეყანაში არის აღმშენებლობა და კრიტიკული მედია რომელიც აჩვენებს მაგალითად მაღალჩინოსნების სახლებს, საუბრობს რაღაცა უცნაურ გარიგებებზე, კორუფციულ თემებზე და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არ იქნებოდა და იქნებოდა მხოლოდ ქვეყანა რა კარგ მდგომარეობაშია ეს სურათი? ეს ასეა, ანუ ქვეყანაში აღმშენებლობაა და მედია თავგზას უბნევს მაყურებელს? მადლობა ინგა შეკითხვისთვის, როგორც იქნა საათი და 25 მინუტის მერე მოვიდა ჩემი დროს. არ არის უბრალოდ ჩემ სტილში რომ ესე ჩავერიო სიტყვა შევაწყვეტინო რაღაც მოვიწოვო. იმედი არ შეგაწყვეტინებენ, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი გვაქვს. ხო, ამიტომ ველოდებოდი. აი უკვე მაწყვეტინებთ. კარგი. ხო, ესე იგი რა მინდოდა, როდესაც მოვდიოდი, არც მაშინ მქონდა მოლოდინი, რომ განსაკუთრებით დიდი აქცენტი იქნებოდა ეკონომიკაზე ხაზგასმული. ეს თუნდაც იმ ინტერვიუში ჩანდა ჟურნალისტების მხრიდან ეკონომიკური საკითხები პრინციპში არ იყო გაშუქებული, არ იყო ეკონომიკურ ჭრილში შეკითხვები დასმული. შეიძლება იყო დაუშვათ ბიზნესმენთან კონკრეტული ურთიერთობის პოლიტიკური ასპექტები, რაღაც იქ სარდაფის თემა თუ ასე შემდეგ, მაგრამ არ იყო სუფთა ეკონომიკური შეკითხვები დასმული. ჩვენს მედია სივრცეში საკმაოდ ნაკლებობაა ეკონომიკური ანალიზის. ამის მეუბნებით ახლა, როდესაც მე ვისმე რომ ყოფილი მინისტრი, თანაგუნდელი ყოფილი შეიძლება ვიღაცამ სარდაფში ჩაიყვანა და ცემა და იმ ყველაფერს ვისმენ, ამ დროს კითხვა არ უნდა დავსვა? არა, სხვა რამეს ვამბობ. ეს კითხვა უნდა დასვათ, მაგრამ ეკონომიკაზეც ხო დაისვერდი 10 შეკითხვა ჯამში. ერთი შეკითხვა ხო შეიძლება ეკონომიკაზეც ყოფილიყო, ამაზე მაქვს საუბარი. ხო და მითხარით, ანუ თქვენ რას გვეტყვით? რო არ იყოსო ეს საშინელი მედია, რეალურად მოსახლეობა ნახავდა ქვეყნის აღმშენებლობასო და ეს ასეა, თქო ამას. კი ბატონო, მოგახსენებთ, არსებობს დაკვირვების სხვადასხვა მეთოდები, რომლითაც შეიძლება შეფასება ქვეყანაში ნამდვილად არის თუ არა აღმშენებლობა ეკონომიკურ ჭრილში. ამისი ერთ-ერთი პარამეტრი შეიძლება იყოს დაუშვათ ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი, შეიძლება ეს იყოს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მაჩვენებელი. ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების მაჩვენებელი შეიძლება აგრეთვე საერთაშორისო რეიტინგები ან ბიზნესმენების გამოკითხვა და მათი დამოკიდებულება ზოგადად სახელმწიფოს
ანუ ბიზნესის აღქმა თუ სახელმწიფო როგორ ექცევა მათ. ანუ უამრავი მეთოდი არსებობს. პირველი რო ჩამოგითვალეთ რამდენიმე 1-3 ამ მაჩვენებლებით ირკვევა რომ ეკონომიკური ზრდა გარკვეული დონის გვაქვს, მაგრამ ამავდროულად გვაქვს ინფლაციაც, რა ძალიან დიდი პრობლემა. შეიძლება ჩვენ გქონდეს ეკონომიკური ზრდა, მაგრამ აგრეთვე მოსახლეობის ფართოფენები ვერ გრძნობდეს ამ კეთილდღეობას და გრძნობდეს ამ ეკონომიკურ ზრდას მხოლოდ მოსახლეობის გარკვეული ნაწილი. რომელია ეს გარკვეული ნაწილი შეგიძლიათ? ეს არის სამწუხაროდ უმცირესობა, შეიძლება ითქვას და ეს არის რა ფენა წარმოადგენს, რა ფენას წარმოადგენს აი ეს გარკვეული ნაწილი, ეს საინტერესო. რა დიდი ის უნდა მას შედარებით აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების მაგალითად. მე ესე ვერ შევაფასებდი, რომ აღმასრულებელი საკანონმდებლო ისინი ვისაც აქვს შედარებით მაღალი შემოსავლები, ისინი შედარებით ნაკლებად გრძნობენ. ეს შეიძლება იყოს ბიზნესმენიც, ეს შეიძლება იყოს მთავრობის მაღალჩინოსანიც, იმიტომ რომ მთავრობაშიც არიან ისეთი ადამიანები, რომლებიც მაგალითად რო ავიღოთ საგარეო საქმეთა სამინისტრო, მანდ მუშაობს ჩემი რამდენიმე ნაცნობი, სხვა სამინისტროებშიც მუშაობენ, ვამბობ არა მინისტრებად და მათ მოადგილებად, არამედ შედარებით დაბალი რანგის თანამშრომლებად. ძალიან საკმაოდ დაბალი ხელფასები აქვთ, 1000 ლარი და ნაკლები ხელფასიც კი აქვთ და იმიტომ რომ ისინი სამინისტროში მუშაობენ, მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს გონია, რომ ესენი არიან მდიდრები, ისინი ართმევენ მათ კეთილდღეობას, სინამდვილეში ისინიც გარკვეული სტრესის ქვეშ არიან და მათაც ჭირდებათ უფრო მეტი შემოსავალი და უფრო მეტი კეთილდღეობა. თუმცა აი ბიზნეს რო დაუბრუნდეთ, როდესაც დაუშვათ ქვეყანაში გვყავს საბანკო სექტორი, რომელიც პირდაპირ გაგებით ატერორებს ეკონომიკას, იმ თვალსაზრისით, რომ ის საპროცენტო განაკვეთები, რომელიც დღეს კომერციულ ბანკებში სესხებზეა დაწესებული, არის უბრალოდ არაადეკვატური. ის მიმართება თუნდაც დეპოზიტების და სესხების საპროცენტო განაკვეთების, რომელიც არის ბანკში, ანუ თქვენ რო ფული მიიტანოთ, თითქმის არაფერს არ გაძლევენ, ხოლო თქვენ რო სესხს გაძლევენ, 15-20%-ს გართმევენ. კი ბატონო, სესხს რო ვეღარ მისცემენ, ეგ ცალკე საკითხია, ეროვნული ბანკის რეგულაციები ცალკე განხილვაც შეიძლება, კი. თუმცა აქაც არის ორი ჭრილში შეიძლება შევხედოთ. ქვეყნის ამას გეკითხებით. აი თუ ჩვენ ვენდობით იმ მაჩვენებელს, როგორიც არის დაუშვათ ეკონომიკური ზრდის გარკვეული ჩავარდა ნამდვილად არ არის, შეიძლება ასე ითქვას. 2% აგვისტოში არის მხოლოდ აგვისტო და საშუალო წლიურს თუ ავიღებ, დაახლოებით 5%-ია შესაბამისად. მარტო აგვისტოს ერთი თვის როდის არის და თუ ავიღებთ პირველიდან აგვისტოს ჩათვლით 2017-ში რამდენი იყო? 2017-ში იყო დაახლოებით 6% ეკონომიკური ზრდა. მაგრამ ამასთან ერთად ცუდი იყო, რომ ინფლაციაც იყო ძალიან მაღალი. ანუ ჩვენ მედია, კრიტიკული მედია აჩვენებს არასწორად. არა, ერთად დავასრულებ რამდენიმე პარამეტრს მოვიყვანოთ. ქვეყანა ვითარდება და მედია ამას არაჩვენებს. აი ამას გეკითხებით და ლიკასთან უნდა გადმოვიდე. კი, გოგო, იმდენი ხანი ვითმენდი, რომ ერთი რამდენიმე წუთი კიდე უნდა მასალოთ შეიძლება. კი ბატონო, კი, დიდი ხანი იყო. თუ ავიღებთ პარამეტრებს, ესე იგი, როგორც გითხარით, ეკონომიკური ზრდა არის ერთ-ერთი ფუნდამენტური ფაქტორი, რომელიც აფასებს ჯამში ეკონომიკაში რა პროცესებია. ეკონომიკური ზრდა და პოზიტიური ნამდვილად არის. შეიძლება ჩვენ გვინდოდეს 10-15%, 100%-იანიც რო იყოს, რატო არ უნდა გვინდოდეს, მაგრამ არის ეკონომიკაში გარკვეული შესაძლებლობები, გარკვეული ინსტრუმენტები, რომელთაც შეიძლება ამ ეკონომიკური ზრდის მიღწევა და ისინი არის შეზღუდული, შეუზღუდავი არ არის. თუ ავიღებ დაუშვათ ტურიზმიდან მიღებულ შემოსავლებს, მზარდია, მაგრამ მე ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები მაგალითად პრინციპში არ მიმაჩნია რაღაც სატრაბახო ინსტრუმენტად, იმიტომ რომ ტურიზმიდან მიღებული შემოსავლების დიდი ნაწილი ისევ საზღვარგარეთ გადის, იმიტომ რომ ჩვენი ეკონომიკის ძირითადად იმპორტ-დამოკიდებული ქვეყანაა. თუ ავიღებ დაუშვათ სხვა მაჩვენებელს, როგორც არის ინვესტიციები, ხედავთ რომ უცხოელი ინვესტორების ნდობა საქართველოსადმი შეიძლება გარკვეულ წლებში ოდნავ ნაკლები იყოს, თუმცა ბოლო წლებში საკმაოდ მაღალია და შარშანდელი რო ავიღოთ, დაახლოებით 1.9 მილიონი შემოვიდა, რაც ისტორიული მაქსიმუმია, რაც მეტყველებს იმაზე, რომ უცხოელი ინვესტორები ენდობიან საქართველოს. თუ ავიღებთ საერთაშორისო რეიტინგებს, დავინახავთ რომ მთელი რიგი პარამეტრები ერთ შეიძლება დავასრულებ, შევთანხმდით მე მგონი, რომ თქვენ ერთი წუთი თუ მადროვებთ რომ მე დავასრულო, მე მახსოვდა რომ 5-ზე ცოტა დაბალი იყო. კი ბატონო, შეიძლება თქვენ შეგიძლიათ საუბარი შეუჩერებლად, მაგრამ თუ შეიძლება თქვენ ისე თავდაჯერებულად თქვით რომ მე ვფიქრე რომ დარწმუნებული იყავით და ეჭვიც კი შემეპარა. ეჭვიც კი შემეპარა და იმიტომ არ შეგეკამათეთ, ეხლა გადავამოთ კლიანობაში ჩემს ჯელობასთან რაიმე პრობლემა გაქვს. ზრდა არის ძალიან დაბალი. ჩემს ჯელობასთან რაიმე
პრეტენზია გაქვს. არა, უბრალოდ არაადეკვატური მსჯელობა, შეიძლება მაგალითად თქვა 5 და დაუშვათ. გადმოვდივარ ეხლა მარჯვენა ფლანგზე. შეგეშალათ. 6-სა და 4 და 8 შორის დიდი სხვაობაა და ხა თუ ეკონომისტი ხართ მაცალეთ ეხლა ერთი წუთი მე თქვენ გეჭრებოდით გაწყვეტინებით იმდენი რაღაცა რაშიც არ გეთანხმებოდით რომ გადმოვდივარ ეხლა თქვენთან მე მაქვს საუბარი მთლიანობაში ჩემს შეფასებას რამდენად ადეკვატურად აღიქვამთ შეიძლება 5-ის მაგივრად 6-ის სადღაც შემთხვევით დაუშვათ თქვათ მაგრამ ამაში არ არის მთავარი ამოსავალი წერტილი ამას არ ვაჩვენებ ანუ ესე ჩანს ამას მაინც ამ განცხადებების საკმარისი აი ამის თქმა შემიძლია ეს არ არის საკმარისი მეტი ხდება და ამას არ ვაწოდით მაყურებელს არა მე სხვანაირად ვიტყოდი რომ ეს არ არის საკმარისი ამიტომ მოსახლეობის ფართო ფენები ამას თავის თავზე ვერ გრძნობენ ადეკვატური ზომით თორე ეკონომიკურ აღშენებლობას რომ აქვს გარკვეული რეალობა და რო ის არსებობს ამის უარყოფა არ შეიძლება ეს არსებობს აი რამდენიმე წინადებას კიდე შეიძლება აი რეიტინგები არის რეიტინგები სადაც ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი წარმატებები ძალიან კარგად ვარ წარმოჩენილები თუმცა სხვა რეიტინგებიც არსებობს სადაც გარკვეული ჩავარდნებიც გვაქვს ამაზეც საუბარი და ეს ჩავარდნილი რეიტინგები უბრალოდ ერთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე მინდა ყურადღება გავამახვილო რომ ყველაზე დიდი პრობლემა რაც კი ქვეყანაში ჩვენთან შეიძლება იყოს რომ თანამედროვე ტექნოლოგიების კუთხით ხდება ძალიან უმნიშვნელოდ პროგრესის განხორციელება წლიდან წლამდე და განათლება არის ერთ-ერთი ყველაზე ჩამორჩენილი სექტორი და რისი თქმა მინდა ამით რომ როდესაც განათლებაში და კვალიფიკაციაში კადრების არის პრობლემა ზოგადად ბაზარზე აქ რთულია შემდგომ უკვე ისაუბრო ფართო მასშტაბიან მადლობა ბატონო ვახტანგ მაგრამ ამ შემთხვევაში აი ეხა გადმოვდივარ ლიკა თქვენსკენ მაგრამ აი უყურეთ წინ არის არჩევნები რა დღეა დღეს ხუთშაბათი ხო პარასკევის შაბათი და კვირას არის არჩევნები ადამიანი არჩევნებზე რომ წავა ხო ის რაღაცეების გათვალისწინებით ალბათ დიდი ნაწილი მოსახლეობის მისცემს ხმას ამა თუ იმ პოლიტიკურ ჯგუფს ხო როგორ ფიქრობთ ხო დღეს ქვეყანაში არის ისეთი შედეგი 6 წლის თავზე ღარიბი მოსახლეობის ცხოვრება უკეთესი გახდა იგრძნო უფრო დიდმა პროცენტმა თავის თავზე ხელისუფლების ცვლილება ის დაპირებები რასაც გასცემდა ქართული ოცნება ნახევარი მაინც თუ შესრულდა რომ თამამად თქვას ქართული ოცნების ლიდერმა ან რომელიმე წევრმა რომ მე ვიცი რომ არჩევნების საარჩევნო ყუთან მომცემს ის ადამიანი ხმას იმიტომ რომ მისი ცხოვრება გაუმჯობესდა აი ამას გეკითხებით ამდენი ხანია მე გეტყვით რომ ჯერ კიდევ შორს ვართ იმ წერტილიდან რომელთანაც გვინდა ჩვენ რომ ვიყოთ ეს არის ნამდვილად გამოსასწორებელი და გამოდგა ისე რომ ამ 6 წლის განმავლობაში ეს ერთი გუნდი იყო რამდენიმე პრემიერ-მინისტრი იყო თუ მათი მინისტრები იყვნენ ვერ შეძლეს იმდენი რომ დღეს მოსახლეობა ყოფილიყო კმაყოფილი ფინანსური თვალსაზრისით. ამისთვის გარკვეული რეფორმებია საჭირო. დიდი მადლობა, გაძლევთ სიტყვას, მოკლედ უნდა თქვათ ნინიასთან რომ გამოვიდა ისე რომ სულ რაღაცა დებატების რეჟიმში ვარ. ზუსტად გამოეხმაო რომ ეწყინა ბატონს რომ ამ თემებს არ შევეხეთ და მეც მინდოდა ამაზე ლაპარაკი მათ შორის პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებით იმიტომ რომ მოკლედ უნდა თქვათ. პირველი კურსის სტუდენტმაც კი იცის თუ როგორ გავლენას ახდენს პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე ის თუ როგორ ვექცევით ჩვენ უცხოურ ინვესტორებს. რა იყო ფილიპ მორისის საქმე, რა იყო British American Tobacco-ს საქმე, რა არის მთელი ეს ომეგას საქმე, რომ ხელისუფლება არაფორმალური მართველი და მართველი პარტია ალაგებს სქემას ისე, რომ ამ სქემიდან უნდათ გააგდოთ უცხოური ინვესტორი. რაც იყო ფილიპ მორისის საქმე, ისევ ჩანაწერებს მიღმა. დოკუმენტირებული ყველა სასამართლოს ინსტანცია გაიარა და მას შემდეგ რაც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტი ჩაერია, უკან მოუწიათ ამის გატანა. სხვა შემთხვევაში ყველა ინსტანციის სასამართლო გავლილი ჰქონდა და მერე უკან დააბრუნებინეს ის და ეს არის უმნიშვნელოვანესი საკითხი, იმიტომ რომ ამით სიგნალს იღებს ინვესტორი, ვისაც უნდა ქვეყანაში თანხით ჩადება, რომ მე ასე მომექცევიან და ხელისუფლების მოკავშირე ბიზნესი იქნება ჩემზე წინ. რაც შეეხება ეკონომიკურ ზრდას, თქვენ რიცხვები აურიეთ, არ ვიცი, მიზანმიმართულად თუ შეგეშალათ და თუ შევადარებთ წინა ხელისუფლების პერიოდს და სხვა საკითხებს არ ვეხება, აი თქვენ ხო გინდათ რომ მარტო ეკონომიკაზე ვისაუბროთ. წინა ხელისუფლების დროს თითქმის 7%-ით იყო საშუალო ზრდა ყოველწლიურად, ბევრად მეტი. ისიც იმის გამო რიცხვ 6.7. გადაამოწმეთ 6.7. ისიც დავასრულეთ
დავასრულებ 2009 წელს არ უნდა რო თქვა თქვენც ესე არასრულებდი და ეხლა მეგონი სამაგიერო სისულელებს ლაპარაკობთ ეს შაბაში უნდა მოჩეს პოლემიკა თუ რა 6.7 თავს დავდე ნებისმიერ ეთერში შეგვიძლია ვიდეო 6.7 კულტურას მოუ არა დავასრულებ დომის მანერა აღმაშფოთებელი აქმა ისეთ არის ბატონ ბიზნესთან ესე აკადემიკა ძალიან ცოტა დრო დამჭა დიდი ბოდიასულეთ არ უნდა რომ თქვა იმიტომ რომ ამბობ სიმართლეს წარმოიდგენა 6.7 იყო საშუალო ზრდა ისიც მხოლოდ იმის გამო რომ ომის შემდეგ იყო ჩავარდა იქნება ბევრად მეტი გავიგე დიდი მადლობა მოდი იქ ერთი წუთი მოდი ეხლა გაძლევთ ყველას თანაბარ დროს აი რაღაც 2 წუთს და ისა თქვით თქვენი მთავარი საქმე და მე აუცილებლად უნდა დავასრულო რეკლამის დრო მაქვს იმიტომ რომ მაყურებელს ვეთქვი რეკლამის შემდეგ მე მოგიყვებით 3 სხვადასხვა სოციოლოგიური კვლევის შესახებ ნინია ვიწყებ თქვენგან თქვენი სათქმელი კი ბატონო უკვე კითხვა ნებთან დაკავშირებით ხო არა თუნდაც დღევანდელ გადაცემაზე არ ვაწყვეტინებთ არა არ ვაწყვეტინებთ ერთმანეთს იმიტომ რომ მე ვერაფრით ვერ დავარღვევ ქრონომეტრას გისმენთ 2 წუთს ამ შემთხვევაში რაღაც უცებ არ ვიყავ ესე მომზადებული ამ დასკვნითი სიტყვისთვის მაგრამ კაი მიდი ნინო თქვი კარგი ნინო თქვენ არ ვაწყვეტინებთ ერთმანეთს 2 წუთი ვინაიდან მაინც იმ გადაცემაზე ვსაუბრობ და იმ შტაბეჭდილების ქვეშ ვართ ყველა და ძალიან შორს წავედით წამოვედით მოდი მთავარს ვიტყვი ჩვენ იმ გადაცემით დავინახეთ რომ ამ ქვეყანაში ყველაზე გავლენიანი ადამიანი რომელიც წყვეტს ყველაფერს აბსოლუტურად რომელსაც ხელეწიფება აბსოლუტურად ყველაფრის გაკეთება გვეუბნება რომ კორუფცია არის ჩვეულებრივი ამბავი ის რომ ჩინოვნიკები იშენებენ უზარმაზარ სასახლეებს ესეც არის ჩვეულებრივი ამბავი და რა გაგიკვირდათ ახლა აუზში თუ წყალი არასხია რაზე ედავებით ხო ამ დროს ჩვენ ყველამ ვიცით რომ მინიმუმ $20,000 ღირს ასეთი აუზის აშენება და ხო ჩაასხავენ ოდესმე წყალს ხო გვეუბნება რომ 350 კვადრატული მეტრიანი სახლი შეიძლება ააშენოს 37 და თუნდაც $50,000 და ყველამ ვიცით რომ $100,000-ზე ნაკლებად აშენება აქ შავკარკასზე არ ვლაპარაკობ იქ კარფანჯრები 1000 ნიუანსი აღარ მინდა ხა ივანიშვილით დავწრულმანდე კვადრატული მეტრო და ესე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო ბეტონის ფასი ყველამ ძალიან კარგად ვიცით სხვათა შორის ანუ რისი თქმა მინდა იცი თვით მისი მომხრეებიც კი ბოლო თვეების განმავლობაში რამდენიმე ძალიან სერიოზული დილემის და შოკის წინაშე აღმოჩნდნენ. ჩვენ გვახსოვს სარალიძის ამბავი, როდესაც ხელისუფლების მომხრეებიც კი აღშფოთებულები იყვნენ, მათი ნაწილი იმით რაც ხდებოდა. ჩანაწერებმა სერიოზული დარტყმა მიაყენა ხელისუფლებას. იმის მაგივრად რომ ივანიშვილი გამოსულიყო, რაღაცებით აეხსნა თავისი მხარდამჭერებისთვის თუნდაც. ეთქვა რომ იცით რა არის და სხვა შორის კანაფის კულტივაციის თემით მხარდამჭერები აღშფოთებულები იყვნენ ძალიან. ივანიშვილი გამოვიდა და უთხრა დიახაც მე მინდა კანაფის კულტივაცია, დიახაც კორუფცია უნდა იყოს, დიახაც არაუშავს რომ ფარცხალაძისნაირი ტიპები, ზონდერ ჯგუფები დიდრდებიან და თქვენ ამას უნდა შეეგუოთ. მან გითხრა პირდაპირ რასთან გვაქვს საქმე. ეხლა ჩვენი გადასაწყვეტია როგორი რეაქცია გვექნება ამაზე. ჩვენ ყველამ უნდა ვიღონოთ ყველაფერი, რომ ამ ადამიანს რაც შეიძლება უმტკივნეულოდ სწრაფად წავართვათ ის ბერკეტები, რომლითაც ის ცდილობს, რომ ეს ქვეყანა გადააქციოს საკუთარ ბოსტნად. დიდი მადლობა გიასთან გადავდივარ, გია გისმენთ. რასთან დაკავშირებით არჩევნები ბოლო სიტყვას გაძლევთ ხო რაღაცა რეზიუმე უნდა გავაკეთო და თუ გნებათ არა ასე არ გამჭირვებია დიდი ხანია გადაცემის წაყვანა კარგით რაც შეეხება რეპლიკა ეკონომიკაზე არის ცნობილი ეფექტი დაბალი სტარტის როდესაც შენ ეკონომიკა არ აქვს შენ გაქვს მაღალი ტემპები ბუნებრივი იმიტომ რომ არაფერი არ არის შევარნაძის დროს 97 წელს 2.11% იყო 2008 წელს ომის შემდეგ რა 7%-ზე 5 მილიარდიანი კონტრიბუცია მივიღეთ ევროკავშირში და ამერიკაში. ეს განაწილდა 2009-2010 წელს ამის გამო ეს ქვეყანა არსებობდა. და ის რომ არა რეპრესირებული ეკონომიკის პირობებში შარშა მქონდა 4 და 8 წელს უკვე მესამე კვარტლის შედეგები ტელეფონი არ მაქვს ისე გეუბნებით 5 და 5-ია ეს არის დიდი მიღწევა. თანაც გაითვალისწინებთ ეს არის პოსტკრიზისული ეტაპი, როდესაც სოფლიო ეკონომიკური კრიზისი იყო და რეგიონში მთლიანად რეგიონი იყო დეპრესიული და საქართველოში იყო ზრდა და საკმაოდ ნორმალური 2-3%-ია. რაც შეეხება ესე იგი აი ამ ესე იგი არ ვიცი მე რა დავარქვა ამ დისკრედიტაციის თუ რაღაც მიზანმიმართული შეტევის რომ თურმე
დისკრედიტაცია კომპრომეტი ყოფილა ის რომ მე მუშაობდი ჯოზეფ კეისთან რუსთავი მეტალურგიული ქარხნის ნამდვილად არის თქვენთვის რუსთავი მეტალურგიული უკაცრავად რა თქვენ საერთოდ მე არ ვიცი საერთოდ 9 წელს თქვენ ეს ერთი მეორე და გარდა ამისა მე საერთოდ არ მესმის როდესაც აი ესეც ნახეთ ესეთი ბოლშევიკური სადმუშაობ რატომ მუშაობ ესე იგი ბიზნესი გიხდის ესე იგი ამიტომ ისა პოზიციას და უკაცრავად ადვოკატი როცა მუშაობს ან ექიმი ან როდესაც კავკასია სხვადასხვა ფლობელებს სხვადასხვა ინტერესებს გამოხატავს და სხვადასხვა სპონსორები ყავს ეს როგორ არის ეს რასთან არის შეთავსებული დიდი მადლობა ვერ შემეკამათები დიდი მადლობა სხვა ყოველთვის ცნობილი ფაქტორი თქვენი ესე იგი დიდი მადლობა დიდი ნინიას აძლევს ლეგენდა ნინო ძალიან ავსურდი რა თქმა უნდა ხალხო ძალიან მნიშვნელოვანია რეკლამა და ძალიან გთხოვთ მომეწეს საშუალება გისმენ ძალიან მნიშვნელოვანი მე აღარ შემოვიდე არავისთან პოლემიკაში ნინო ერთი თვითონ რა არჩევნებთან დაკავშირებით ვიტყვი თუ შეიძლება ორი სიტყვით ზუსტად იმას რომ ისიც რომ მე თქვენს არხზე სწორედ ინტერვიუში არ მიყვარს ხოლმე გამეორება, მაგრამ ბიძინა ივანიშვილის ერთ-ერთი ხერხი იქიდან გამომდინარე, ის არის არაფორმალური მმართველი, რეალურად ის არის მთავარი მმართველი, მაგრამ იმისათვის რომ მთელი აგრესია ხალხის ამ უკმაყოფილების არ იყოს მისკენ მიმართული, მუდმივად ეს იქნება, ეს ჩვეულებრივი რეჟიმი იქნება, რომ ყოველთვის შეგვიცვლის და გადმოგვიგდებს თითო პრემიერ-მინისტრს, სხვადასხვა მინისტრებს გამოგვიცვლის, ის რომ დღეს თითქოს საპრეზიდენტო კანდიდატი არის დამოუკიდებელი კანდიდატი და ზეპარტიული ესეც ერთ-ერთი ხრიკი არის ის რომ რაღაცა პირდაპირ მას არ მოსთხოვონ პასუხი რაღაცაზე აი ამ რაღაცა თეატრალური დადგმებით манипуლირებს არ მგონია რომ ეს გაუვიდეს მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ უკვე არის პიკი იმისა რომ ხალხის უკმაყოფილება იწყებს ძალიან ღიად ხალხი იწყებს ამ უკმაყოფილების ძალიან ღიად გამოხატვას მე ამ არჩევნებზე ვამყარებ იმის იმედს რომ ეს იქნება რაღაცნაირი პატარა გაკვეთილი მე არ ვიცი ვინ გაიმარჯვებს და არანაირ პროგნოზს არ ვაკეთებ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მთელი ჩვენი რესურსი უნდა იყოს მიმართული 2020 წლის არჩევნებისკენ, იმიტომ რომ ეს იქნება გადამწყვეტი არჩევნები და ახლა ამ არჩევნებზე, რომელიც უკვე 3 დღეში არის, მე ვფიქრობ, რომ ადამიანებმა ყველამ უნდა მიიღოს რაც შეიძლება ბევრმა მონაწილეობა ამ არჩევნებში და მისცეს ნებისმიერ კანდიდატს გარდა სახელმწიფო კანდიდატისა, იმიტომ რომ თუ კი დღევანდელი ხელისუფლება ისევე როგორც წინა არჩევნებში საკონსტიტუციო უმრავლესობით შევიდა პარლამენტში და ეს არის დამღუპველი ჩვენი ქვეყნისთვის, თუ კი ძალიან დიდი იმით გაიმარჯვებს ახლა სალომე ზურაბიშვილი, ეს იქნება ჩვენთვის დამღუპველი. დიდი მადლობა გია აბაშიძესთან გადავდივარ, შემდეგ გიასთან ლიკა და უნდა დავასრულოთ. ამ ინტერვიუს გარშემო დებატებმა გვანახა, რომ კომუნიკაციის პრობლემა არსებობს ბატონ ივანიშვილსა და ამომრჩეველს შორის. ეს ინტერვიუები უნდა ყოფილიყო მანამდე და რამდენჯერმე, ხო? და არა თქვათ, როდის იყო მისი მაისში მოვიდა, ივლისში იყო ერთი ინტერვიუ და შემდეგ ახლა, ხო? ამიტომ საჭიროა მეტი კომუნიკაცია ხალხთან და ვისაც როგორი ფორმატი მოსწონს, ინდივიდუალური, კოლექტიური, პრესკონფერენციული. მე მაგალითად სიამოვნებით გავაკეთები მასთან ინტერვიუს ერთ-ერთზე მის რეზიდენციაში თუ პარტიის ოფისში ან ამ სტუდიაში. ხო, მართ მე ნინოს გარკვეულწილად უნდა დავეხმარო, ბოდიში ერთ წუთით დავეთანხმო რომ არის ფორმატები, სადაც შენ შეიძლება საერთოდაც ვერ დაინახო შენი მონაწილეობის აუცილებლობა. მართლა გულწრფელად ვამბობ, სიამოვნებით გავაკეთებ ნებისმიერ დროს, იმიტომ რომ არის უამრავი კითხვა, რომელსაც დაუსვამდი ქართული ოცნების ლიდერს, რატომაც არა. ამდენი გამოწვევის ფონზე არის უამრავი შეკითხვა და უნდა დაისვას გაეცემა. იმედი მაქვს გამოსწორდება, რაც შეეხება მარჩევნებს, ეს არის ბუნებრივია სამზადისი 20-20-ისთვის. თუ არა 29-ისთვის, ხო? თუ ადამიანი არის ეს საერთოდ ცალკე გადაცემის თემა. პოლიტიკური აქტიური 29-ისთვის შეიძლება უფრო მეტად. და ის არჩევნები, რომელიც იქნება მომდევნო საპარლამენტო, ხო ჩვენ მანამდე ლაპარაკობდით, რომ ეხა როგორ დავიღალეთ, ხო? აი წარმოიდგინეთ რა მოხდება იმ საპარლამენტო არჩევნების წინ, ხო? კომპრომატების ომი, რომელიც არავის არ გაუგია მანამდე, თუ არ მგონია რაღაც პოლიტიკური კულტურა დამშვიდეს, დაღვინდეს, მაგრამ ნებათაღელვა იქნება. დაველოდოთ ამ არჩევნებს როგორ გადაწყდება, ნახოთ, იქნება და მეორე ტურამდეც გავიდეთ. მადლობა გიას ვაძლევ და ლიკამ
უნდა დაასრულოს, არც ერთი წუთი აღარ გვაქვს დამატებითი. რაც შეეხება არჩევნებს, აი აბსოლუტურად ვეთანხმები გიას იმაში, რომ წარმომიდგენია რა იქნება მართლაც 2020-ში რა და როგორი წინასაარჩევნო პერიოდი იქნება, წინასწარვე თუ აი ესეთი ამ ტემპით გაგრძელდა, მაგრამ აი ვნახოთ რა მოხდება ამ ერთ წელიწადში, როგორ დაალაგდება ყველაფერი თავის ადგილას და მეც იმედი მაქვს გარკვეულწილად რომ დაალაგდება ყველაფერი ისე როგორც უნდა დაალაგდეს და ამაში უმთავრესი როლი და უმთავრესი დანიშნულება მაინც საზოგადოებას აქვს, ხალხს აქვს და მართლაც ყველანი უნდა მივიდნენ არჩევნებზე, ვისაც ეს შეუძლია, გამოხატონ თავისი აზრი, დააფიქსირონ თავიანთი პოზიცია და შემდეგ როცა დაითვლება სულ ყველაფერი, მე მგონი რომ გაირკვევა, ყველაფერს მიეჩინება ყველა თავის თავის. ძალიან საინტერესო იქნება ასეთი ტიპის შეხვედრა არჩევნების მერე. ლიკა დაასრულე. მე რა მინდა თქვა, იცი რომ მე მინდა მომენატრა რა იცი რომ სახელმწიფოში ვიგრძნო თავი, აი ეს მინდა რა მინდა ინგა იცი თქვა რომ სასამართლო ხელისუფლება რომ ცალკეა რომ პარლამენტი ცალკეა, საკანონმდებლო ხელისუფლება რომ ცალკეა სახელმწიფოში, რომ მთავრობა თავის ფუნქციას რო ასრულებს და პროკურატურა რო არ ასრულებს ვიღაცის დაკვეთას ბიძინა ივანიშვილის მაგალითად. ბიძინა ივანიშვილი მინდა რომ წავიდეს და მოუაროს თავის ხეებს და იყოს თავისთვის იცხოვროს ბედნიერად ამავე ქვეყანაში ჩვენთან ერთად, ოღონდ იმუშაოს ცალკე თავის სფეროზე რა, ხო უყვარს ეს ხეები, აი იქ დაბრუნდა, იქ რაღაცა ხო უყვარს ეს ბოტანიკა, ეს ყველაფერი. ინვესტიციები შემოვიდეს ინვესტორები ისე ამ ქვეყანაში რომ ბიძინა ივანიშვილს არ დაეკითხოს არავინ შემოვიდეს თუ არ შემოვიდეს, არ აკონტროლებდეს პარლამენტს, პროკურატურას, არ ნიშნავდეს პროკურატურაში თავის ყოფილ ადვოკატს, აი არ გვინდა ეს რა, ჩვენ გვინდა ჯანმრთელი ნორმალური სახელმწიფო. დიდი მადლობა. ხო, ეხო ხდება. მადლობა მეგობრებო, ვიღაცები მწერდემეს უარდევნებ ხოლმე გააცემის მსვლელობისა სოციალურ ქსელს. თვალს და წერდნენ რომ პრაქტიკულად ჩაგეშალა გადაცემაო. მე კი მგონია ეს უნდა მეთქვა რომ არჩევნებამდე დარჩენილი 3 დღე ცხადია ამის პროგნოზის გაკეთების საშუალებას გვაძლევდა რომ ცხარე იქნებოდა დისკუსია და პლუს ბიძინა ივანიშვილის ის ინტერვიუ ისე მე ხვალ ველოდები. არა, როგორ გეკადრება. მე არა, მე ისე ხვალველოდები კიდევ განსაკუთრებით დიდი ინტერესით უკვე სხვა მედია საშუალებებთან რა შეკითხვები დაისმება, რა პასუხი იქნება მისგან და აქედანვე ვთავაზობ ქართულ ოცნებას, ვიწევ ქართული ოცნების ლიდერს, თუ მას ექნება სურვილი, პირდაპირ ეთერში გნებავთ თქვენს ოფისში, გნებავთ ჩვენ სტუდიაში, იმისთვის რომ ერთ-ერთზე წავიყვანოთ მასთან ინტერვიუ. მართლა ძალიან ბევრი შეკითხვა რომელიც ჩვენ მოვისმინეთ ეკა კვესიტაძისგან, დიანა ტრაპაიძისგან, მაგრამ არის კიდევ ბევრი შეკითხვა რომელიც უბრალოდ იმ ფორმატში შეიძლება ვეღარც ჩამჯდარიყო, ასე რომ სიამოვნებით მე პირადად თუ დამთანხმდებოდით გავაკეთებდი ამ ინტერვიუს. გავდივარ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ 3 კვლევა, რომელშიც სრულიად სხვადასხვა მონაცემებია. დაუბრუნდებით მალე. იმედი არ დამაჯარიმებენ და თავს გავართ. მე მალე დასრულდება რეკლამა. არჩევნებამდე 2 დღეღა არის დარჩენილი, მართლა ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ძიმე საარჩევნო კამპანია იყო ეს, წინა საარჩევნო კამპანიას გულისხმობ. მთელი ეს პროცესი რაც ჩვენს თვალწინ ვითარდება, დღეს ხელთ მიჭირავს მე 3 განსხვავებული სოციოლოგიური კვლევა, ერთგვარი პროგნოზი, რომელიც წარმოადგენა ქართულმა ოცნებამ დღეს, ასევე რუსთავიორმა გაასაჯაროვა მისივე დაკვეთით გაკეთებული კვლევები, ეს არის Edison Research-ის კვლევები და ევროპულმა საქართველომ გაასაჯაროვა. ვიწყებ ქართული ოცნების მონაცემებით. კვლევა ჩატარდა ორგანიზაცია ფსიქოპროექტის მიერ ქართული ოცნების დაკვეთით. ფსიქოპროექტი არის ორგანიზაცია, რომელთანაც ქართული ოცნება წლების მანძილზე თანამშრომლობს. კვლევა ჩატარდა გასულ კვირაში. ეს არის მაღალკვალიფიციური სოციოლოგიური კვლევების ჩასატარებლად წლების მანძილზე თანამშრომლობა ამ ორგანიზაციასთანო, ასე მოგვაწოდა ქართულმა ოცნებამ. კვლევა ჩატარდა გასულ კვირაში, ამაც წლის 15 ოქტომბრიდან 21 ოქტომბრის ჩათვლით, გამოკითხვა ჩატარდა მთელი ქვეყნის მასშტაბით. იგი მოიცავდა დედაქალაქსა და საქართველოს ყველა რეგიონს, ბუნებრივია გარდა ოკუპირებული ტერიტორიებისა, გამოიკითხა 2200 რესპონდენტი. კვლევა უზრუნველყოფდა შედეგების 95%-იან საიმედოობას, ხოლო ცდომილების ფარგლები იყო 3% და ამ სოციოლოგიური კვლევის თანახმად ეგრეთ წოდებული ალოკაციის გზით, რომელიც გვიჩვენებს არჩევნების მოსალოდნელ შედეგებს, დაფიქსირდა კანდიდატების
არის მხარდაჭერის შემდეგი მონაცემები. სალომე ზურაბიშვილი 54%, გრიგოლ ვაშაძე 18%, დავით ბაქრაძე 16%, სხვა კანდიდატები 12%. ვიმეორებ, ეს არის ქართული ოცნების მიერ გასაჯაროებული კვლევა, რომელიც ჩატარებულია ორგანიზაცია ფსიქოპროექტის მიერ ქართული ოცნების დაკვეთით. ეხლა მეორე კვლევა, რომელსაც ასაჯაროებს რუსთავი 2018 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებით, რუსთავი 2-ის დაკვეთით ტარდება საზოგადოებრივი აზრის კვლევა, რომელსაც ახორციელებს საერთაშორისო კომპანია Edison Research. საპრეზიდენტო არჩევნებამდე 3 დღით ადრე ჩატარებული კვლევის შედეგებს აქვეყნებენ იმის დასადგენად, თუ ვის აძლევს ხალხი ხმას ამერიკულმა ორგანიზაციამ პირისპირ ინტერვიუს საფუძველზე რესპონდენტები მთელი საქართველოს მასშტაბით 15-დან 24 ოქტომბრამდე გამოკითხა. კვლევის ფარგლებში გამოიკითხა 2001 ადამიანი. კვლევის შესაძლებლობა არის პლუს-მინუს 3%, 95%-იანი სანდოობის დონისთვის. გამოკითხვები ალოკაციის მიხედვით და ალოკაციის გარეშე ჩატარდა. სრული ალოკაციით საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ გამოკითხული რესპონდენტების პასუხებით ძალა ერთობაშიას პრეზიდენტობის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე 31%-ით ლიდერობს. კითხვაზე დღეს რომ საპრეზიდენტო არჩევნები ტარდებოდეს, ვის მისცემდით ხმას ალოკაციის მიხედვით, შედეგები ასე გადანაწილდა: გრიგოლ ვაშაძე 31%, სალომე ზურაბიშვილი 28, დავით ბაქრაძე 14, შალვა ნათელაშვილი 5, არ გადაუწყვეტი ანუარი პასუხზე 16%. ასევე Edison Research-ის კვლევებით კითხვაზე თქვენი აზრით რომელ ორ კანდიდატს აქვს შანსი მიიღოს მონაწილეობა არჩევნების მეორე ტურში, პასუხები ასეა გადანაწილებული: სალომე ზურაბიშვილი 51%, გრიგოლ ვაშაძე 47, დავით ბაქრაძე 23. კიდევ ერთი კვლევა, რომელიც მე ხელთ მაქვს, ეს არის დღეს ევროპული საქართველოს მიერ გასაჯაროებული კვლევა, ევროპული საქართველოს დაკვეთით BCG კვლევამ წინა საარჩევნო გამოკითხვა ჩაატარა. კვლევის საველე სამუშაოები ჩატარებული ასევე 20-24 ოქტომბერს. შერჩევა განხორციელდა სამსაფეხურებრივი პრინციპი და მოიცავდა საქართველოს ტერიტორიას ოკუპირებული ტერიტორიის გამოკლებით. სულ გამოკითხული იქნა 1508 მომრჩეველი. კვლევის ცდომილება შეადგენდა 2-3%, კვლევის სანდოობა 95%. კვლევის შედეგების მიხედვით საქართველოს ამომრჩეველთა უმეტესობა 69% აპირებს არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. ანალიტიკური შეწონვით გადანაწილებული რეიტინგის მიხედვით კი გამოკითხულთა 33.1% სალომე ზურაბიშვილის უჭერს მხარს, 30.6 დავით ბაქრაძეს, 27.10 გრიგოლ ვაშაძეს, 4.1 შალვა ნათელაშვილის, 2.5 დავით უსუფაშვილის. ამასთან კითხვაზე მეორე ტურის შემთხვევაში ვის დაუჭერენ მხარს დავით ბაქრაძისა და სალომე ზურაბიშვილის შორის, ევროპული საქართველოს ამ დაკვეთილი კვლევების მიხედვით, რომელიც BCG-მ გააკეთა, პასუხები ასეთია: 42% ხმას მისცემდა დავით ბაქრაძეს, სალომე ზურაბიშვილის 25%, ხოლო კითხვაზე სალომე ზურაბიშვილისა და გრიგოლ ვაშაძეს შორის მეორე ტურის შემთხვევაში როგორი იქნება მხარდაჭერა, ქართული ოცნების მხარდაჭერილ კანდიდატს 27.2 მისცემდა ხმას, ხოლო ძალა ერთობაშიას კანდიდატს 39.3 და ბოლოს დავით ბაქრაძესა და გრიგოლ ვაშაძეს შორის მეორე ტურის არსებობის შემთხვევაში BCG-ის კვლევის თანახმად ევროპული საქართველოს კანდიდატს 29.1 აძლევს ხმას პროცენტი, ხოლო ძალა ერთობაშიას კანდიდატს 25.2. აი ასეთი არის ამ სამი კვლევის მონაცემები ერთმანეთისგან განსხვავებული და ნახოთ რა მოხდება სინამდვილეში უკვე 28-ში, როგორც ჩვენს ანონსში ნახეთ, დილიდან გვიან ღამემდე, ყველა ამბით, საქართველოს ყველა რეგიონიდან, ყველა მნიშვნელოვანი ამბით, ყველა წერტილიდან ჩვენ ვიმუშავეთ პირდაპირ ეთერში, TV პირველის მთელი გუნდი. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. დღის მთავარი თემების შესახებ კი უკვე ეთუნაინც პირველი მოგიყვება TV პირველის მთავარ საინფორმაციო გამოშვებაში. მშვიდობა გქონდეთ, ნახვამდის ერთმანეთს ხვდებით კვირას საპრეზიდენტო არჩევნების დღეს. სოციალური პაკეტი მქონდა ჯანმრთელობის, რომელიც მომიხსნეს. მოვიდა სოციალური